ვიწყებთ გადაცემას ვინ რა არის ქართულ პოლიტიკაში. აგერ გვიწერია. დღევანდელი გადაცემის ადრესატები არიან მართველი პარტიის ოცნების ლიდერები, ბატონი ბიძინა, ბატონი მისი პრემიერ-მინისტრები, ყოფილი და ახლანდელი, ორი, აი ეს გიორგი და კიდე რო იყო ერთი, რომლებიც უკვე არ ჩანან და დღეს პოლიტიკაში არ არიან, იმათზე არ გვექნება საუბარი, პარლამენტის თავმჯდომარე, გენერალური მდივანი პარტიის კახა კალაძე და იმედაძე, თუ იმედაშვილი მამუკა უმრავლესობის გენერალს დინარაძე, დინარაძე, დიახ, ნამგამ დინარაძე. აი ამაზე, მაგრამ დღეს დღევანდელი გადაცემა იქნება ცოტა განსხვავებული და განსაკუთრებული. გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ დღეს მათ მოღვაწეობას კი არ განვიხილავთ მთლიანად, არამედ განვიხილავთ მარტო ერთ გარკვეულ ჭრილში, სეგმენტში. მათი დამოკიდებულება მეცნიერებისადმი და მათ მიერ მეცნიერების გამოყენება, მეცნიერული კვლევების გამოყენება აი იმ პროგრამებში და პროექტებში, რომლებსაც ისინი ახორციელებენ. და რამდენად გვაქვს ჩვენ, რამდენად უნდა გქონდეს ჩვენ იმედი, რომ თუ ეს პარტია ისევ დარჩა ხელისუფლებაში, მაშინ რა დონეზე იქნება გამოყენებული მეცნიერება, მეცნიერული მიდგომები და გვაქვს თუ არა შანსი, რომ ეს ქვეყანა გავიდეს მოწინავეთა რიგებში. რამე თუ ჩვენ ყველამ კარგად ვიცით, რომ მეცნიერების გარეშე პროგრესის მიღწევა შეუძლებელია. აი ეს არის ჩვენ დღევანდელი თემა და მე ამას ასე ვიტყოდი, რომ აი განსაკუთრებული დღე არის დღეს და აი ამ თემის გასაშველად დღეს ჩემი სტუმრები არიან სწორედ მაღალი რანგის მეცნიერები. მაღალი რანგის მეცნიერები. აი რა არის მაღალი რანგის მეცნიერი? ეს არის მომქმედი მეცნიერი. მეცნიერი, რომელიც კვლევაშია ჩართული და ყოველ დღე რაღაც, ახლა თუ ყოველ დღე არა, რომ რაღაც გარკვეულ პერიოდებით, ესე იგი რაღაც თავის კვლევის შედეგებს დადებს და ეს საინტერესოა, არამარტო თავის ქვეყანაში, არამედ სხვა ქვეყნებშიც. და აქედან გამომდინარე, ამ ხალხს ეძახიან იქ საერთაშორისო კონფერენციებზე, საერთაშორისო მოხსენებებს აკეთებენ და ისინი აი ამ მეცნიერების ცნობილ რეიტინგში რეიტინგული პიროვნებები არიან. აი ჩვენ მივეჩვიეთ, რომ აი ჩვენ ყავს ბევრი მეცნიერი. სინამდვილეში არ ყავს ბევრი მეცნიერი. ხალხო, დოქტორი არ ნიშნავს მეცნიერობას. მითუმეტეს, სამწუხარო და საუბედუროდ, კახა ლომაიას მიერ ჩატარებულმა რეფორმებმა, სადაც მან უარი თქვა იმ ძველ საბჭოთა სისტემებზე, როცა იყო საკანდიდატო დისერტაცია და იმ საკანდიდატო დისერტაციის მოთხოვნა მე მახსოვს, ესე იგი ახალი გადაწყვეტა ცნობილი ან უცნობი ამოცანის, რომელიც არის აქტუალური. და სადოქტორო დისერტაციის ახალი მიმართულება უნდა შეექმნა სადოქტორო დისერტაციის. სადოქტოროზე იყო ახალი მიმართულება ან ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფო მნიშვნელობის ტექნიკურ ეკონომიური ამოცანის გადაწყვეტა ახალი გზით. აი ეს იყო მოთხოვნა და ახლა მე ატომური ნაწილების სამინისტროში მუშაობდი და როცა შეუდექი აი ამ გზას, რა თქმა უნდა, მე ვცდილობდი, რომ იმის შესაწყვისად მე მოქმედა და სწორედ ისე გავაკეთე ის ჩემი დისერტაცია, რომ რაღაცა ესე იგი დანერგილიყო და რაღაც ეფექტი მიღებულიყო და რომ ეს ყოფილიყო სამაგალითო და ყველასთვის მისაღები და კიდევაც დაენერგა სხვებზეც. ახლა მე არ ვიცი, აქ ყოველ დღე ვიღაც ვიღაცები გამოდიან, დოქტორი ვარ და ფაქტიურად სადიპლომო ნაშრომის დონეზე ხდება სადოქტორო დისერტაციის დაცვა. და ამიტომ არის, რომ ჩვენ დღეს ფაქტიურად ვერ დავიტრაბახებთ დიდი მაღალი დონით მეცნიერებაში. მეცნიერება რომ მაღალ დონეზე იყოს, აი ის ჩანაცვლებდა
ოპოზიციას, იმიტომ რომ დიდი მეცნიერი, ნამდვილი მეცნიერი ის ყოველთვის არის ხელისუფლების ოპოზიციაში. იმიტომ რომ ყოველთვის ჭუას ასწავლის, ეს ასე არ შეიძლება. უმჯობესი ასე უნდა გააკეთო. ჯერ ერთი მთავრობაც ესე იგი ეკითხება ამას, როდესაც რაღაც მნიშვნელოვან საკითხებზე გადაწყვეტილებას ღებულობს და როგორ შეიძლება მეცნიერების რჩევის გარეშე რაღაცა გააკეთო. ახლა მე დიდხანს არ მინდა ეს შესავალი გამიგძელდეს და მე მოვყვები, მე მქონდა ურთიერთობა დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლებთან აი ამ თემებზე და ჩვენ ამას განვიხილავთ. აი რამდენად მზად არის ჩვენი ეს ლიდერები დღეს, რომელიც უნდა განვიხილოთ, რომ მათ შეძლონ ნორმალური ურთიერთობა მეცნიერებთან და მათი რჩევები, ასე ვთქვათ, ადეკვატურად აისახოს მათ გადაწყვეტილებებზე. ჩემი სტუმრები, ბატონი გია კვაშილავა, მე მგონია რომ ყველანი ცით, ძალიან მაღალი რანგის მსოფლიო დონის მეცნიერი, კაცი, რომელმაც ჩვენი ისტორია მეცნიერულად ორჯერ გაზარდა წლოვანებით, რომ ვიძახით 2000-2000 ადგა გია და დაასაბუთა და ჩვენ 4000 წლიანი წლოვანი ისტორია გვაქვსო და ნუ ახლა ეს დიდი თემა არის. ბატონი თემურ ჩილაჩავა, აფხაზეთის მეცნიერებათა აკადემიის პრეზიდენტი, ფიზიკა-მათემატიკის მეცნიერებათა დოქტორი, კაცი, რომელმაც გაიარა ძალიან ლამაზი გზა, სერიოზული გზა, კომაროვის სკოლა, მოსკოვის ლომონოსოვის უნივერსიტეტი, მათემატიკის ფაკულტეტი, დაიცვა დისერტაცია და დღესაც, ესე იგი, ძალიან ბევრ საერთაშორისო კონფერენციებში მონაწილეობს, იბეჭდება უცხოეთში, აქვს ნამდვილად აი ის ნაშრომები, რომლებზედაც არის მერე მითითება სხვა მეცნიერების მიმერ. აი ეს არის რეიტინგის მაჩვენებელი. აი ასეთი მეცნიერები მყავს მე დღეს. Ну, მე კიდევ ერთხელ ჩემ თავზე ცოტას შევიქებ, მეც ვითვლები მეცნიერად, იმიტომ რომ ახალგაზრდობაში შექმნილი ჩემს მიერ სისტემა ის დღესაც მუშაობს რამოდენიმე ქვეყანაში და იმას ასე ქვია ვახში ჟვანიას მართვის სისტემა, ოპტიმალური მართვის სისტემა. ასე რომ, აი ეს ჩვენ სამი მეცნიერი დღეს შევეცდებით თქვენს წინაშე, კარგად წარმოვაჩინოთ ეს პოლიტიკური მოღვაწეები. ბატონებო, საიდან დავიწყოთ? ბატონი თემურისგან. მათემატიკოსი. ბატონო. მათემატიკოსი. თქვენ სწორად ძანეთ ბატონო ბახში და მე მინდა სულ რამოდენიმე ესე წუთში მომხაზო საკითხი, რა პრობლემა დგას. აი მაგალითად შარშან, მე ბატონი გია, ნუ მესამე ჩვენთან ავტორი, ეგეთწოდებული პელაზგური სამინისტროს ჯგუფი, მონაწილეობას ღებულობდი საერთაშორისო მაღალი დონის რანგის სამეცნიერო კონფერენციაზე, მათემატიკურ მოდელირებაში და რიცხვითი ანალიზში, რომელიც ჩატარდა ირაკლიონში, კრეტაზე, ნუ საბერძნეთში, ნუ დღეს საბერძნეთია იცი თქვენ. იქ წარმოდგენილი იყო ბატონო ბახში დაახლოებით 400 მოხსენება, მათემატიკის გამოყენება, ანუ მოდელირება ყველა დარგში, დაწყებული ასტროფიზიკიდან დამთავრებული სოციალურ მეცნიერებამდე, მათ შორის ჩვენ წარმოდგენილი ჰქონდა პროტოქართველური მოსახლეობის ტრანსფორმაციის მათემატიკური და კომპიუტერული მოდელი. მაგრამ საინტერესო ის არის, რომ დაახლოებით გაკეთდა 400 მოხსენება და საქართველოსთან მარტო ერთი ჩვენ მოხსენება, ისიც ჩვენ კეთილმა ადამიანებმა, არავითარი სერიოზული მხარდაჭერა არც სხვა სასწავლო და სხვა დაწესებულებებთან არ იყო. მაგრამ იქ შეხვდებოდი ბევრ ისეთ მათემატიკურ შედეგებს, რომელიც ცხადყოფს მათემატიკის გამოყენებას სხვადასხვა დარგში, მათ შორის პოლიტოლოგიაში, სოციოლოგიაში. მინდა აღნიშნო, რომ ტეხასის უნივერსიტეტის სამეცნიერო კვლევებმა დაადგინეს, რომ მოცემული სისტემა, სოციუმი, ამ შემთხვევაში სახელმწიფო ვთქვათ, არის გრადი,
თუ სახელმწიფო სტრუქტურებში კორუფციის დონე არის 1-დან 3%-ამდე, მაინც მდგრადია. თუ არის 3-დან 5%-ამდე, შესაბამისად არის გარდამავალი და თუ კორუფციის დონე სახელმწიფო სტრუქტურებში აღემატება 5%-ს, სისტემა ინგრევა. როგორც მათ დაადგინეს საბჭოთა კავშირის ბოლო პერიოდში, კორუფციის დონე იყო 12% სახელმწიფო სტრუქტურაში და ნუ სისტემა დაიკრა. თქვენ მოგეხსენებათ, რომ ბატონი ედვარდ შევარდნაძეს მმართველობის ბოლო პერიოდში, ბოლო ალბათ 5-6 წლის განმავლობაში კორუფციის დონე იყო უმაღლესი. ჩვენთან საქართველოს, ხო, უმაღლესი დონე იყო და ამ და სხვა, ესე იგი, მომენტების გამო ბუნებრივია მოხდა ის, რომ შევარდნაძეს ვთქვათ წასვლა, ვთქვათ რბილად გადაყენება და მომიდა ახალგაზრდული, ესე იგი, მთავრობა, რომელმაც დაიწყო, ესე იგი, ძალიან ესეთი რაღაცა რეფორმები, ზოგ დარგში იყო სწორი და კარგი რეფორმები, მაგრამ მეცნიერების დარგში სამწუხაროდ იყო გაუაზრებელი რეფორმები. მაგალითად, აი თქვენი კუთხიდან იყო, მე მგონი, ის კაცი ალექსანდრე ლომაია, რომ დაინიშნა გადათლებით მინისტრად, ის მეცნიერებაში ერკვეოდა როგორც მე ჩინურ ენაში. შესაბამისად მას მიეც ეთყობა დავალება, რომ პირველი, მაქსიმალური რაოდენობა მეცნიერებისა, მოგესენებათ გერმანული სისტემა და განსაკუთრებით ეს სისტემა სხვა შორის დღესაც უნგრეთში დარჩენილია ორი ხარისხი, ანუ PhD დოქტორი, ანუ მეცნიერებათა კანდიდატი და შესაბამისად მეცნიერებათა დოქტორი, ნაგრეთ წოდებული ჰაბილიტე დოქტორი, დღესაც შემორჩენილია უნგრეთში და ზოგიერთ სხვა ქვეყანაში. ეს სისტემა მუშაობდა საბჭოთა კავშირში და ჩემს აზრით იყო კარგი. თქვენ ახსენეთ აქ, რომ მეცნიერებათა კანდიდატის დაცვა იყო რთული, ის დღეს ბევრ, ეგრეთ წოდებული აკადემიური დოქტორზე ბევრ უფრო მაღალ დისერტაციას წარადგენდა, ხოლო მეცნიერებათა დოქტორი ერთეულების ხვედრი იყო, ჩვენ მითუმეტეს ზუსტ მეცნიერებაში და ასე. შესაბამისად, ეს ლომაიამ სიტყვა მეცნიერება ხარისხიდან ამოიღო და 2006 წლის შემდეგ, ანუ 7 წლიდან, ანიჭებენ ხარის აკადემიური დოქტორი, მეცნიერების სიტყვა არ არის, მოცემულ დარგში: მათემატიკა, ფიზიკა, ფსიქოლოგია, ფილოლოგია და ასე შემდეგ. ზოგ უნივერსიტეტში ამან მიიღო ისეთი ხასიათი, რომ მოთხოვნა ახალი სიახლის არისო და გაუტოლებს საბაკალავროს და სამაგისტროს, ნუ იმ თვალსაზრისით, რომ სიახლე შეიძლება არ ყოფილიყო. შესაბამისად, სამწუხაროდ ამ ახალგაზრდა მთავრობამ, რომელმაც ზოგ საკითხებში გააკეთა, გადადგა გარკვეული სწორი ნაბიჯები მეცნიერებაში, განათლებაში, მაგალითად გამოცდების გატანა უნივერსიტეტის გარეთ, ჩემს აზრით სწორი იყო. საქართველოში იყო სრული კორუფცია უმაღლესებში, ეს სწორი იყო. ამ ეს ჩემაც იყო, ევროპელების და ამერიკელების. მაგრამ ბევრი რაღაცა არასწორი იყო და ამით საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიას იმიდან დაქვემდებარებიდან ინსტიტუტები გამოიყვანეს და შეუერთეს იმ უნივერსიტეტებს, რომელსაც ხელისუფლება მართავდა, მაგალითად ილიას უნივერსიტეტს უფრო მეტი, ცოტა თბილისის უნივერსიტეტს, ასევე ნაწილი იმის უნივერსიტეტს, ტექნიკურ უნივერსიტეტს. რაც ეხება ამ ახალ მთავრობას, რომლის მოსვლას მეც ვაღიარებ, დაუჭირებ ხარი 12 წელს, რატო? მე ვარ მეცნიერი კაცი განათლების სფეროდან. როცა ვნახე, რომ წინა ხელისუფლების, ანუ სააკაშვილის დროს ხელისუფლების, იქ ვნახე, რომ ფაქტიურად სამწუხაროდ იქაც ჭირდებოდნენ მართვადი მეცნიერები, განათლების მინისტრად ინიშნებოდნენ განათლების კომისრები, რომელსაც მოყავდათ მართვადი რექტორები და სკოლის დირექტორები. ამიტომ მე
ჩავთვალე, რომ კი ბატონო, ევროპა ამერიკას ორიენტირებული საქართველოს თავრობა, მაგრამ დიდი ნიშანი ქონდა ავტოკრატიის. მე თვითონ შექმნილი მაქვს მათემატიკური მოდელი, ესე იგი სახელმწიფოებრივი მართვისა, როგორც მაკრო, ასევე მიკრომოდელი. ერთ-ერთი იქ არის შემთხვევა, რომ არის დიქტატორული რეჟიმი, მათემატიკურად ფორმულები გამოყვანილი, ნახევრად დიქტატორული, რა თქმა უნდა დემოკრატიული და ასე შემდეგ. აი სამწუხაროდ ბოლო პერიოდში საქართველოს თავრობა არ დაგვიტოვა ჩვენ მეცნიერებს და არამარტო მეცნიერებს, ვაგზა ვიდრე. ამიტომ მოვიდა ბატონი ბიზნეს ხელისუფლება, ჩვენ მეცნიერები იმედი ჰქონდა, რადგანაც ბუნებრივია კაცი თვითონაც ხარისხი აქვს, როგორც ირკვევა ახლა ეკონომიკაში რაღაცა და შესაბამისად ჩვენ გვეგონა, რომ ის თუ კარგ საკეთებს და გარკვეულ პიროვნებებს, მსახიობებს, რეჟისორებს თქვა დაფინანსებს და შემდეგ ჩადებდა ფულს მეცნიერების და განათლების განვითარებაში. მაგრამ ეს არ მოხდა. მან ყველაფერში ჩადო ფული, როგორც დაეხმარა, ისე რომ უკან უცხოდ მიიღო რეჟისორების მართვადობა, მსახიობების, ისინი ვისაც უხდიდა იმ ესე იგი თქვა გრანტებს ან შემდეგ, მაგრამ მეცნიერებაში არა. ესე იგი საქართველოს შოთა რუსთაველის სახელობის ფონდის ბიუჯეტი დაახლოებით გონი ესე იგი რამოდენიმე მილიონი ლარია, როცა ყველა დარგის მეცნიერები შემორჩა, რადგანაც საბედიერო ჯერ შემორჩა საბჭოთა კავშირის დროს საქართველოში ყოფილა 55-50 ათასი მეცნიერი კვლევით ინსტიტუტებში, აქ იგულისხმება პროფესორი, დოქტორი, ხარისხის მქონე ყველა მის მუშაობდა. დღეს შემორჩენილია 1200-მდე, აქედან ნაბდი მოქმედი მეცნიერი, რომელიც პუბლიკაციებს არა ლესიჭინე ლაგოდეხის ჟურნალებში აქვეყნებს, არამედ მაღალი რეიტინგის მქონე სკოპუსში, ინფაფაქტორში, რა თქმა უნდა ვებ ოფ საიენსში და ასე შემდეგ და მონაწილეობს საერთაშორისო. ასეთი ძალიან ცოტა, თქვა ალბათ 200. ნუ თუ არ შეიძლებოდა ეფიქრა ბატონ ბიძინას და მასთან ვინც არის, რომ მეცნიერება არის ის მთავარი მაჩვენებელი ერის, ესე იგი შესაძლებლობებისა. ცხადია, ბუნებრივია, რომ სპორტსმენი ისინი ძალიან კარგია, ყველაფერი თქვა ძალის მაჩვენებელი, მაგრამ ინტელექტის მაჩვენებელი არის მეცნიერება. ამიტომ ეს არ მოხდა სამწუხაროდ და ჩვენ შეგვიძლია უბრალოდ მე აი ეს ნაწილი რომ ისა შეგვიძლია დავასხნათ, რომ არ მოხდება. რატო? არის ორი ტიპის მართველი. პირველი ტიპის მართველი არის გარშემო იყენებს იმ ხალხს, რომელიც მასზე უფრო ბევრად დაბალი დონისა. მათ ფონზე ის ეგრეთ წოდებული მათემატიკურად დირაკის ფუნქცია არ უკა ესე გამოიყურება მაგრად. და შესაბამისად პრობლემა მას გონია არ აქვს, მაგრამ სახელმწიფო აგებს ამით. მეორე მართველი, როგორც იყო დავით აღმაშენებელი, როცა გვერდი ჭონდიდელს იყენა. ასევე ალბათ კიდევ რამოდენიმე სხვა, ილია ვეკუა მაგალითად აკადემიაში ან უნივერსიტეტში შემდეგ. ის იმდენად ძლიერია, რომ გვერდით იყენებს მხოლოდ ძლიერებს. პირველი ძლიერი, როცა გარშემო ძლიერები, ის ფორმაში უნდა იყოს, თორემ ის მე გაგისტრებს. მეორე თავარია, ყველა ძლიერია და საქმე კეთდება სახელმწიფოებრივ. სამწუხაროდ ბატონო ბიზინამ აირჩია პირველი გზა და გვერდი დაიყენა პატივცემა ისეთ იურისტებს, როგორც არის ლადო ჭანტურია. მაგრამ ხო არ შეიძლება სახელმწიფო მართვაში ყველა გადამწყვეტ თანამდებობებზე, ეს არის ჯანდაცვა, განათლება, ახლა კი წავიდა, მაგრამ იურისტი, ყველგან იურისტები. ატივცემ, მაგრამ ჯობია იმ ხალხს მიანდო ეს, რომელსაც მეტი აქვს ასპარეზი, მეტი აქვს აბსტრაქტული და კონკრეტული საქმის გაკეთება და შემთხვევით არ არის, რომ ბევრ ცნობილ უნივერსიტეტში, მათ შორის მოსკოვის უნივერსიტეტში, დიდი ხნის განმავლობაში თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში და აკადემიაში, სწორად გამიგებს საზოგადოება, რექტორები იყვნენ ან მათემატიკოსი, ან ფიზიკოსი, ქიმიკოსი, ბიოლოგი, მაგრამ პატივცემ ასევე ისტორიკოსებს ისინი შეხვდა. აი ეს არის სამწუხაროდ, მე ვერ ხედავ ბატონო ბიძინას გუნდისგან
ამ საქმის არამედ გაუმჯობესება დაინტერესებას ამ საქმე. დიდი მადლობა. ჩვენ მე კონკრეტულ მაგალითებზე გადავალთ, ჩვენ ახლა დრო გვაქვს, აგერ საათი და კიდე 15 წუთი და აი ახლა ასე ვთქვათ თეორიულ საფუძვლებს ჩვენი განხილვისას, აი ამას ვეწერით. ბატონო გია, ეს დაახლოებით. ბატონო ბახში მადლობა მოწვევისთვის. მე გავაგზავნებდი ბატონ თემურის სიტყვას. სპეციალური კანონი აქვს სახელმწიფოს მეცნიერების მართვის შესახებ და იქ წერია სიტყვას სიტყვით სახელმწიფო უნდა აღიაროს სამეცნიერო პროგრესი საზოგადოების განვითარების კეთილდღეობისა და გამოძიებებისა და სულიერი აღმავლობის ერთ-ერთ მთავარ ფაქტორად. ხელშეწყო პირობები უნდა შექმნას ინტელექტუალურ შესაძლებლობათა გამოვლენისა და ეკონომიკის წინსვლაში. ჩვენ პირდაპირ ვეუბნებით ამ სახელმწიფოს წარმომადგენლებს, რომ ეს მათ არ შეასრულეს. 12 წლის განმავლობაში მე საზოგადოებას მიმართავ. პირველად არაბისთან არ გვაქვს ჩვენ მეცნიერები ვართ. ჩვენ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ წარმოადგენთ, არც ერთი შეხედულება ჩვენ არ გვაქვს, ჩვენ ვართ იმ სამყარო და მოსული მათემატიკური საზოგადოებიდან, მე ყოველ შემთხვევაში ეკონომიკურ საზოგადოებასაც ვიცნობ და ვიცი ეს მეცნიერები. ჩვენ ვართ თავისუფალი მეცნიერები, ჩვენ გვსურს, რომ მეცნიერება განვითარდეს საქართველოში. გვსურს, რომ ეს იყოს ძლიერი და ამაში ხელშეწყობა არ გვაქვს. არანაირი ხელშეწყობა. არასოდეს არ ყოფილა არც იმ ძველ თავრობის დროს, მოგლედა საკაშვილის სახელით მომიხსენიოთ, ის საერთოდ მეცნიერებაზე არასწორი შეხედულების იყო. მოვიდა ჩვენ ქონდა ურთიერთობა ახალი ხელისუფლება სანამ მოვიდო და ადრეულ პერიოდში ზოგ პიროვნებებთან, რომელთაც ვესაუბრებოდით, რომ ქართული სახელმწიფო 4000 წლისა და ამ დაფინანსებაზე და სამწუხაროდ ერთი თეთრი არ გაიღო. ახლა ვინც ხელისუფლებაში არის, იმათ წარმომადგენლებს აქვს მაღალი თანამდებობაზე ხო პრემიერ-მინისტრი იყო რა გადამდგარი. ფონდი ქართული იყო მაშინ ძირითადად. დიახ. ფონდი ქართულ არ გაიღო. არ გაიღო, საერთოდ არ დააფინანსა. მე რაც 30 წელიწადია საერთაშორისო სამეცნიერო კონფერენციებზე დავდივარ, დაახლოებით ეს შეიძლება იყოს 46 თუ არ მიშლება ეს რიცხვი. არასოდეს ქართულ სახელმწიფოს ძირფასო ტელემაყურებლებო გეუბნებით სიმართლეს არ მიუღია მონაწილეობა მე ყოველ შემთხვევაში ჩემ სამეცნიერო კონფერენციებზე დაფინანსება. ჩვენი შესახებ მასალები იბეშდება, რა თქმა უნდა, ეხლა მაგალითად National Geographic-ში დაიბეშდა მასალა. ის ავტორი, რომელიც კითხულობს ჩვენს რაღაც ერთ ნაშრომს, მეორე ნაშრომს ვერ ხედავს, იმიტომ რომ ამაში დახმარება გვჭირდება ჩვენ. რას ვამტკიცებთ აქ? ქართული სახელმწიფოება 4000 წლისა, მას აქვს დიდი როლი ევროპის კულტურის ისტორიის განვითარებაში, ასევე რუსეთის კულტურის ისტორიის განვითარებაში და ასე შემდეგ. რატომ არ აკეთებს ამას ეს ხელისუფლება? თუ კანონში ეს განსაზღვრულია, მაშინ ყალბია ის, რომ ისინი სახელმწიფოს არ აშენებენ. მე საკმაოდ მინდა ღრმად გითხრათ, რომ აშენებენ თუ აშენებენ? არაშენებენ, იმიტომ რომ გვეუბნებიან, რომ ჩვენ მშვიდობას ქვნითო, მშვიდობას ვერ შექმნით ძვირფასო საზოგადოებამ, რომ თუ ძლიერი სამეცნიერო წრე არ გვეყოლება და რჩევები არ იქნება. და ჩვენ მაგალითად არანაირი დახმარება სამეცნიერო წრეს ისე წავედით კონფერენციაზე ამ ბოლო დროს 2023 წელს, ახლაც ჩვენ მომავალ წელს მიწვევა გვაქვს იტალიაში, არანაირი ჩვენს შანსი არ აგვაქვს მოქმედ მეცნიერებზე საუბარი ძვირფასო ტელემაყურებლებო. არ არიან ისინი მეცნიერები, ვინც ხარისხი აქვს დაცული თუ ის არ მოქმედებს და არ აქვეყნებს სტატიას სამეცნიერო. ჩვენ ვაქვეყნებთ, წარმოვადგენთ საქართველოს და რატომ არ გვეხმარებიან? ამბობენ რომ ფული არ არის. მესმის, მაგრამ აქ როგორ გავიგო ჩვენ სპორტისმენებს? ჩვენ არ ვებძვით კაცო, არაფერი პრობლემა არ აქვს, ჩვენს გვიყვარს ფეხბურთი და ყველა მიმართულე, მაგრამ აი მაგათეთ ევროპის გამოცდილება და უცხოურ ქვეყნებში ასე ფულს არანარი რგებს ბიუჯეტის თანხას სპორტსმენს პირდაპირ ანავინ არაძლევს. ისე უნდა იყოს გადანაწილებული, რომ მეცნიერსაც ერგოს და სხვასაც. ეს არის ეკონომიკური თეორიის ძირითადი საწყისი, რომ ფული გადანაწილდეს სწორად. მე ეს არასწორად გადანაწილებული ფული გამოყენებულია პოლიტიკურ ჭრილში.
კიდე ვიმეორებთ, რომ ჩვენ პოლიტიკას არ ვეხებით, ხო? მაგრამ ეს პოლიტიკა არ არის, როცა სახელმწიფოს მშენებლობაში ჩვენ მონაწილეობას ღებულობთ და არანაირი რეაგირება არ არის. და რა სახელმწიფოს აშენებენ ესენი? საერთოდ რა სახელმწიფოს გვიშენებდა 12 წლის განმავლობაში ბატონი ბიძინა ივანიშვილი? როცა ქართული სახელმწიფოსთვის სასიცოცხლო მნიშვნელობის მეცნიერულ კვლევებს არასოდეს არ ეხმარებოდა. და აღარ მინდა სახელები ჩამოვთვალო, ჩვენ საბუთები ჩავაბარეთ მის ფონდში, პირადად შევხვდით, ის ადამიანი ჩვენს ოფისშიც მოვიწვიეთ, გადამდგარი პრემიერ-მინისტრი იყო, ყველა ინფორმაციას ფლობდა, სამი სათიანი მოხსენება ჩაუტარეთ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ გაბრაზებულები არა ვართ. ჩვენ როგორ უნდა გაბრაზდეთ მეცნიერები, მაგრამ ჩვენ ხედავთ, რომ ამით ქართული სახელმწიფო იღუპება. ჩვენ მივდივართ უკან. ბიბლიაში ამბობს მოსე, ჩვენ არ უნდა დაბრუნდეთ უკან ეგვიპტეში. ეგვიპტე ჩვენთვის არის რუსეთი. თუ ამ გზას ჩვენ ავირჩევთ უკან დაბრუნებას, ხრა მე ყველას მეუნები ძვირფასო მოწინამდეგებო ხოლმე ორმა თუ სამ ადამიანმა დამირეკა ტელეფონზე და თქვენი საქმე არ არისო პოლიტიკაო. მე პოლიტიკაში არა ვარ, მაგრამ მე ვალდებული ვარ ჩემი საზოგადოების წინაშე, რომელსაც ჩვენ ხელმძღვანელობთ, ისინი გვეუნებიან და თქვენ საზოგადოებრივ საკითხებიდან გამომდინარე მეცნიერულ საკითხებიდან ხმას რატომ არ იღებთო? ახლა ვიღებთ ამ ხმას. თუმცა ჩვენ ახლა არ დაგვიწყია ამაზე ლაპარაკი. შაშან გამოვედით, შაშან წინაც 2010 წლიდან მე სულ ლაპარაკობ, რომ არასწორად იმართება მეცნიერება და განათლება. იგივე გზას დაადგა, ამბობენ ბატონო ვახში, რომ ჩვენო წნეხის ქვეშ ვართო უცხოეთის ორგანიზაციებიდან. მეცნიერებაში როგორ წნეხის ქვეშ? ახლა გამაგებინოთ ერთი, რომ ჩვენ უცხოეთში მივდივართ კონფერენციაზე და ჩვენ რატომ არ გვეხმარებიან, თუ ის იმათ აზრს ითვალისწინებენ? ეს არის ტყუილი, აბსოლუტური ტყუილი. დიდი მადლობა. ესე იგი, ეგვიპტეში დაბრუნება არ გვინდა. ეგვიპტეში დაბრუნება, ეს არის ქართველთა სიკვდილი. სახელმწიფო სიკვდილია. მე ამას გულწრფელად გეუბნებით, იმიტომ რომ არ ვარ მიკერძოებული. მე ვიცი ისტორია. ასე რომ თქვა, რუსეთის ისტორია, ვიცი სხვა ქვეყნების ისტორიაც. მეგობრებო, მე შევეცდები აი ის, რაც გააჟღერეს ამ სერიოზულმა მეცნიერებმა, აი ზოგიერთი მაგალითით, პრაქტიკული მაგალითით გავამყარო ეს მოსაზრება, რომ ჩვენი ხელისუფლება არ ერკვევა ან ვერ ერკვევა მეცნიერების როლში, გამომდინარე აქედან ის არაქცევს მეცნიერებას შესაბამის ყურადღებას და გამომდინარე აქედან ჩვენი ეკონომიური წინსლა წარმოუდგენელია და ეს მხოლოდ და მხოლოდ მანიპულაციის შედეგად ღებულობენ ესენი რაღაც ციფრებს, რითაც ამტკიცებენ, რომ ვითომ და პროცენტებში ჩვენ ყველას ჯობივართ ევროპაში და მსოფლიოში. ეს არის ყველაფერი სიყალბე. მე გეტყვით, აი ბატონი ღარიბაშვილი, როდესაც პირველად პრემიერ-მინისტრი გახდა, ესე იგი მეორე წელი იყო აი ამ ოცნების მოსვლის, სამეგრელოში იყო დღესასწაული ეგრისობა. აი კარგად მახსოვს და ვიხსენებ. მე კიდე ჩვენს მეგობრებთან ერთად, პარმენ მარგველაშვილთან, იცით ვინც არის ცნობილი მეცნიერი, და გოგი ბენდელავა, ის შეიძლება დღეს გამოჩნდეს, მოვიდეს, ასევე ძალიან სერიოზული ტექნოლოგი და მეცნიერი, მეჩაიე, ჩაის პროფესიონალი. დავამუშავეთ რა ჩაის იოდით გამდიდრების ტექნოლოგია, დავამტკიცეთ და სხვათა შორის ჩვენი მეცნიერული აი თვითონ აკადემიკოსი რო იყო აკადემიის პრეზიდენტი ამას წინანდელი, რაგვარი იყო ეს ბატონი გიორგი კვესიტაძე, დიახ, მან როგორც ენდოკრინოლოგმა ესე იგი დადებითი დასკვნა დადო, რომ იოდირებული ჩაით შეიძლება ებრძოლო იოდო დეფიციტის პრობლემას ქვეყანაში. და გამომდინარე აქედან, ესე იგი,
ჩვენ შევეცადეთ, რომ ეს ჩაის კულტურა, რომელიც დაცემის გზაზე დადგა, რაღაცნაირად აღგვედგინა, ნუ მოკლედ, რაღაცა გავაკეთეთ და იქ მარტულში ჩაის პლანტაციასაც მოკიდეთ ხელი, რომ წარმადობაც გვეჩვენებია, რომ ნორმალურია, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მოკლედ, ხდები ბატონ პრემიერ-მინისტრი. ორა კარგია, ორა კარგია, ორა კარგია, იძახა კიდე და ესე იგი შემდეგ ამით აღთვალებულმა ეგრევე შევიტანეთ აი აწარმოეს საქართველოში, მაგრამ მანამდე აი ეს აწარმოეს საქართველოში პარლამენტში მარტულში, როდესაც გაუჭირდათ ამათ და იქ გამგებლად ნაციონალს რო ირჩევდნენ, მაშინ მეც დამიძახეს იქ და იქ მოვიდა გენერალური მდივანიც ბატონი კახაკავაძე. მე აღმოჩნდა, რომ თურმე იმ დიდ მიტინგზე ორი მომხსენებელი ყოფილა თურმე, კახაკავაძე და ვახში ჟვანია. ნუ მე ვიღაცამ ჩათვალა, რომ ეფექტურად გამოვარდა რაღაცას და თანაც აი ეს მეჩაიობის წამოწევა რო გვინდოდათ, ეს ძალიან მოეწონათ იქ ადგილობრივ ხელისუფლებას და ხალხს. ამიტომ მომცეს მე სიტყვა, ნუ მე გამოვედი იქ რაღაცა მოკლედ დაუჭირეთ ამას ხალხს, კახას ძალიან მოეწონა ეს, გადამეხვია, გადამოფიო და მე თავის სიტყვაში თქვა, რომ აი ჩვენ ახლა აწარმოეს საქართველოში ახალ პროექტს ვნერგავთ და მრეწველობა და სოფლის მეურნეობა ამოისუნთქავს და ნუ ეს იყო გაგრძელება ბატონი ბიზნეს დაპირებებისა, რომ იქ მილიონებს მოგცემთ, უფასო ფულს მოგცემთ, სოფლის მეურნეობას ავაყვავებთ და ასე შემდეგ. როცა დამთავრდა ეს მიტინგი, რომ გამოვედით, კახა კიდე რაღაცას მეუბნება და მე მეუბნები, ბატონო კახა, ის რაც თქვენ ბრძანეთ, მე უკვე მოასწარი იმ დებულების წაკითხვა აწარმოეს საქართველოში, ბლეფია, იქ არაფერი არ გამოვა. პირდაპირ უთხარი. ეს დაახლოებით 2013 წელი, ხო? ცოტა დაახლოებით კი არა, ზუსტად ის იყო არჩევნები გამგებლების ერთი წლის შემდეგ რო ხდება. რატომ მეკითხება? რატომ და თქვენ იქ იმის რა ქვია, მაგრამ შერჩევის გრანტის შერჩევის კრიტერიუმებში არ აქვს ყველაზე მთავარი კრიტერიუმი? რა არის მთავარი კრიტერიუმი? ბატონო, როგორ ფიქრობ? ქვეყანას უჭირს სამუშაო ადგილები არ აქვს, სოციალური მდგომარეობა ხალხის ძალიან ცუდა და რა თქმა უნდა პირველ რიგში ხალხის დასაქმება და ესენი ყველა თავის გამოსვლაში ამას აღენებენ პირველ ადგილზე. საგრანტო სისტემა შექმნეს და იქ ეს გამორჩათ, ჩხალებში გამორჩათ. ახლა როცა მითხრა რატომ მეთხარი გავაჩიოთ ეს საქმე, კარგი მომძანდითო მითხრა. მომძანდი, მაგრამ ვინ მიგიღო? მე კახას ვერ შევხვდი. ახლა ამის შემდეგ ჩვენ შევიტანეთ ჩვენი განაცხადი გრანტზე პარმენმა მე და ბატონმა გოგიმ და გამიმარჯვეთ. გამიმარჯვეთ, მაგრამ ვერ მივიღეთ გრანტი. თქვენო სტარტაპი გახდო, პირველად გამოდიხართო აქო და ეს კი მიიღოთ, მაგრამ ვიღაცა უნდა ყავდეთო სპონსორი ან რაღაცა ამდენ, ნუ მოკლედ ჩამეშალა ეს. ახლა სოფლის მეურნეობის სამინისტროში ჯერ კიდევ იყო პროფესიონალები ხალხი და რომელმაც ესე იგი რომლებიც მიხვდნენ, რომ ჩვენ ძალიან მაგარი კარგი პროექტი ქონდა იქ, როგორც ფიზიკოსებმა ინფრაწითელ სხივებზე აპარატით შემქმნით, რომ შრობა ჩაის ესე ყოფილიყო ხარისხიანი, იქ რაღაც რაღაცა ბევრი სიახლე გავაკეთეთ ბატონ გოგი, ძალიან დიდი გამომგონებელია და ჩვენ უბრალოდ ხარი აუბით და მოკლედ ბევრი კარგი. მეორეჯერაც გთხოვეს უკვე თვითონ და ჩვენ შევიტანეთ, მეორეჯერაც გამიმარჯვეთ. ახლა უკვე ყაზახეთიდან ვიპოვე ვიღაცა, რომელიც იმ საწყიმ თაფას დადებდა, გადმომირიცხა 60-დან 10000 და ის ნელ-ნელა დამხარჯეთ რაღაც საქმიანობაში და მე ამად გითხრეს, რომ გრანტს ვერ მოგცემთ და ისევ რაღაც მიზეზები და მე ეს 10000 მახსოვს მე თვითონ როგორ ვიხდიდი მაგას ნელ-ნელა. ესე იგი ამათ ეს არ უნდათ. ამათ ეს არაფერი არ ჭირდებათ. ესე იგი გამოდის, რომ ამის შემდეგ გენერალური მდივანია, ოცნების ხდება ბატონი, სარა ქვია, კობახიძე და ბატონ კობახიძეს ოფისში მივდივარ იქ იმაში იმასთან საპატრიარქოსთან გვერდით რომ არის, მივდივარ და დაწეროთ უნდა რა გინდათო და მე რო გიპასუხებთ და დავწერე, დავჯექი და იქ პირდაპირ დავწერე, რომ აი ეს პროექტი
დასახელება აწარმოებს საქართველოში აუცილებლად შესაძლებელია მოთხოვნები და კრიტერიუმები თუ არა და ეს არ ემსახურება იმ ამოცანებს რაც თქვენ გაქვთ დეკლარირებული. ესე იგი გავიდა დრო, მე ისე ვრეკავ და მე ვიღაცა მეუბნება რომ ბატონი კობახიძე თქვენ ამ საკითხებზე არ მიგიღებთ, იმიტომ რომ ის ამაზე არ მუშაობს. ახლა დიდი ის ეს არ არის საიდუმლოება, ადრე არ ამბობდი, მაგრამ ახლა ვიცნობ, მე ვიცნობ მის მამას, ვიცნობ მის დედას, ძალიან კარგი ადამიანები არიან, ნუ განსაკუთრებით დედა და თეორიული ფიზიკა აქვს დამთავრებული და ჩვენ ახლა ვიცნობთ ერთმანეთს. ბაბუამისი აკადემიკოსი. იყო და ახლა ვიცნობ ამ ქალბატონს, დაურეკე კიდევაც. და თხოვე კაცო, არაფერი პირადული მეთქი გამორიცხულია. ქალბატონ თამარ, არაფერი პირადული ამ კაცთან მინდა შევხვდე, რომ ეს პროექტი გადავარჩინოთ. იქ უკვე გამოყოფილია მილიონები და ვის აძლევენ და ვისთვის აძლევენ, ღმერთმა იცის. და საქმე ამით არ გაკეთდება, ფული დაიხანება, საქმე არ გაკეთდება. ნუ ახლა იმან სიტუაციით რა მითხრა მას არ ვიტყვი, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ მე იმ კაცს ვერ შევხვდი და ეს საქმე ვერ წავწიეთ და 4 თუ 5 წლის ნამუშევარი ამდენი ვიშრომეთ, ყველაფერი წყალში ჩაგვივარ და ესე იგი მეჩაიობა ჩვენ ვერ გადავარჩინეთ. ახლა მე უამრავი სტატიები მაქვს ამაზე დაწერილი და ჯო ახლა აგერა ჩვენ მეცნიერები ვართ და ვთქვათ, სოფლის მეურნეობას ესე იგი ავაყოვებო ამბობს კაცი. მე მეუბნები და ჩვენ მეუბნებით, აგერ დათვლა დავთვალოთ ასე 1 გექტარი ჩაის პლანტაცია მინიმუმი კარგ ჩაის იძლება, ნუ ნორმა ასეთი 1 ტონას. გამანებოთ 3 ტონას, ჩავთვალოთ 800 კილოგრამი. დღეს თქვენ იცით რომ აგერ ბაზრობაზე დეზერტირებში მიდით და იქ ჩაი იყიდება. 80 ლარზე ნაკლები ჩაი არ არის და ის დაფასოებული რომ იყოს მინიმუმი 100-120 ლარამდე მიდის. ესე იგი 80 უფროსორად 800 კილოგრამი. დავანებოთ 120-ს, 100-ზე გამომრავლოთ, ესე იგი 2-0 მიუწეროთ. ესე იგი გამოვიდა რომ ერთმა გექტარმა აი გადამუშავებულმა ჩაიმ ყოველგვარი რაღაცების გარეშე მოგცა 80,000 ლარი. ესე იგი მიწების ბიჭი რა არის სამეგრელოში. ახლა აქედან მინიმუმ ნახევარი მოგემა არის სულთან, მაგრამ დავანებოთ აი 80,000-ის და 1 გექტარი ჩვენ დათვლილი ქონდა როგორც მინიმუმი ყველაფერი 5 ადამიანს ასაქმებს. თქვენ იცით თუ არა ამის ნახევარს არ იძლება ნებისმიერი ხარისხის ვაზი ღვინო. რა თქმა უნდა ამის მესამედს არ იძლება და მეოთხეც ხორბალი და სხვა რაღაცები. ესე იგი ეს ერთ-ერთი საუკეთესო კულტურა არის რომელიც და ამ დროს რამხელა ტრადიცია ქონდა, და თუ იმასაც დავამატებთ რომ ჩვენი ჩაი ღმერთისმიერ ბოძებული არის მწვანე ჩაით და ეს ცნობილია და მე ამაზე დავწერე და მე კი არა ყველა წერს და ვიმეორებ რომ იაპონელებმა ჯერ კიდევ როდესაც ჩვენთან პრემიერ მინისტრი იყო გივი ჯავახიშვილი სამშთა კავშირის დროს რეზო ჩხეიძემ რომელმაც ფილმი გადაიღო ჯარისკაცის მამა ამ ფილმის პრეზენტაცია იყო იაპონიაში და იქ იაპონიაში იაპონიის პრემიერ მინისტრი მივიდა ბატონ რეზო ჩხეიძესთან და წერილი გადასცა აი ეს გადაეციო თქვენს პრემიერ მინისტრს. იმას ეგონა ჩვენ პრემიერ მინისტრი მართლა პრემიერ მინისტრია, არაფერს არ წერდა, იმან არ იცოდა, მაგრამ მთავარი რა იყო, რა ეწერა შიგნით და როცა ჩამოუტანეს აქ და მერე გახსნეს და წაიკითხეს იმას, რეზომაც გაიგეს და ეს თვითონ ყვებოდა ამას. ანუ იქ ეწერა. ინოვაციურ საქმიანობაში ხელშეწყობა არ იყო. ამაზეა ლაპარაკი. არა, მე ახლა ეს მომენტ აღვიარე, რა თქმა უნდა, ამაზეა ლაპარაკი, მაგრამ მაგალითია ესე იგი, რომ მწვანე ის კაცი გეუბნება, რაც თქვენ გაქვთ პლანტაციები, დაგვითმეთ ჩვენ მოვიტანთ ჩვენს ტექნოლოგიებს და ვაწარმოებთ მწვანე ჩაის და რამდენსაც ვაწარმოებთ
ოთხ იმჯერ ინდენს შავ ჩაის ნებისმიერი ქვეყნის, რომელსაც თქვენ გვეტყვით, ეს შრი-ლანკა იქნება თუ ინდოეთი თუ კიდე რომელიღაც, იმას მოგიტანთ 4ჯერ მეც. ესე იგი იმდენად მნიშვნელოვანი იყო და საქმე იმაშია, რომ მათ ინსტიტუტებში ისევ მეცნიერებმა რა თქმა უნდა დაადგინეს, რომ აი იმ ატომური ბომბის შედეგად დაავადებული ხალხის ორგანიზმის გასაწმენდა თურმე ყველაზე უკეთეს საშუალება მწვანე ჩაია. ახლა მე რისი ეს მაგალითია იმისა და ეს ამას ჩვენ უხსნით აი ამ ბოლო ხელისუფლებას. ერთხელ გრანტს ვიგებთ, მეორე გრანტს ვიგებთ, ყველაფერს თავი დავანებენ და ახლა ვიცი რომ ის აქაი დარჩენილი პლანტაციები ისიც ესე იგი. ახლა ბატონო ვახში ზუსტად ამას ეხმიანება, ახლა დღევანდელი ხელო. ესე იგი მაბადია დავასრულებ. ესე იგი არც კახა კალანძემ, არც ღარიბაშვილმა და არც მესამე მინიყო მინ თქვი ღარიბაშვილი. კობახიძე. ა? კობახიძე. კობახიძე. ია. მას კობახიძე. აი ამ კონკრეტულ მაგალითზე მაგალითზე ერთიც მეორეც მესამეც აღმოჩნდა ყრუ და ბრმა მეცნიერების მიმართ და მეცნიერული დასკვნების მიმართ. ბატონო ვახში, აი დღევანდელი ხელისუფლება გამოირჩევა დიდი სიმპათიით ჩინეთის მიმართ, ასევე ჩრდილოელი მეზობლის მიმართ, მაგრამ აი ჩინეთის მიმართ. თუ გამოირჩევით სიმპათიით ჩინეთის მიმართ, მაშინ ბოლომდე გადაიღეთ ის რა ჩინეთი. მაგალითად დღევანდელი მონაცემებით ჩინეთში საბაკალავრო სტუდენტთა კურს დამთავრებულთა რაოდენობა ყველაზე მეტი მოდის სოფლის მეურნეობაზე 24.7%. მეორე მოდის მედიცინაზე 20%, მეცნიერებაზე, მათემატიკა, ფიზიკა 20% და საინჟინრო სპეციალობებზე 18.8%. ახლა თქვენ რასაც ლაპარაკობთ, მე ეს არ მიკვირს, რადგანაც ქვეყანა რომ გავიდეს, ეკონომიკურად გაძლიერდეს, საშუალო ფენა უნდა იყოს 50-60%. ასეთია პროცენტები ევროპის ქვეყნებში, შეიძლება ცოტა მეტი 70-მდე ამერიკაში და ასე. შესაბამისად, რა თქმა უნდა, დარჩენილი ცოტა არის, ну, საშუალო პროცენტები არის ღარიბების და ცოტა მდიდრების. რაც ეხება საქართველოს, საშუალო ფენა არის 7%. და ღარიბები საკმაოდ დიდი, ახლა ზუსტად ვერ ვიტყვი, მაგრამ ალბათ ჩემი და ეს 7% ყველა სამთავრობო სისტემაშია და მართლა არა, სამთავრობაში ვინც არის, ისინი მდიდრებია. მე ვლაპარაკობ საშუალო ფენა. ღარიბები არის ალბათ 60-70% და ახლა მე ფიქრობ, რომ ბატონ ბიზინას და მიძგუნს ყავს მეცნიერთა ჯგუფი, უცხოელები დაქირავებული, რომლებიც ეუბნებიან თუ ამერიკა და სხვა ქვეყნებში გადაწყვეტილების მიმღე პიროვნებასთან პრეზიდენტ და კანცლერის შემდეგ არის სინერგეტიკული მეცნიერთა ჯგუფი, ფსიქოლოგები, მათემატიკოსები, ფიზიკოსები და ასე შემდეგ, ისინი ურჩევენ იმას, რაც ქვეყნისთვის არის კარგი. ეთყობა ესენი ეუბნებიან ბატონ ბიზნესს. თუ განავითარე ჩაი, ციტრუსები, ღვინო, ასე შემდეგ, მაგრად, ესე იგი გაძლიერდება საფერმერო ისა, მეურნეობები, გლეხი გახდება მომძლავრებული, ანუ ფერმერი. შესაბამისად, ის თავის არჩევანში იქნება დამოუკიდებელი. შესაბამისად, ის ხმას მისცემ ყველანაირ არჩევნებში, რომელიც უკეთესია მისთვის და სახელმწიფოსთვის. ანუ ამათ აქ მართვის პრინციპი აღებული, ვიღაცის ხარე, ესე იგი კარნახით, რომ ჯობია ვამყოფოთ არჩევნებიდან არჩევნებამდე სიღარიბეში დიდი რაოდენობა და არჩევნების წინ რაღაცა თქვათ მატყუარათი. ახლა მე სოხუმელი კაცი ვარ და შეურაცხყოფილად თვლითავს, რომ მე სოხუმელ კაცს სწორად გამიგეთ, საერთაშორისო დონის მეცნიერ, ხუმ აფხაზეთის მეცნიერ და გარ პრეზიდენტს, ის ხალხი, რომელიც როცა ჩვენ გვეუბნებოდა რუსეთი 92-13 წლებში, ბომბავდა სოხუმს, ჩამოკიდებდა ღამით ჭაღებს, ანათებდა სოხუმს და ბომბავდა, როცა ჩვენ
მოე მარტო რაღაც კი საშუალება ქონდა და გამოდიან პიროვნებები რომელიც იმ დროს გოგლი მომდიჭამდნენ მათ შორის დღევანდელი პრემიერ-მინისტრი და მე უგვეუბნებიან რომ ჩვენ ვაწარმოებთ აფხაზებთან რაღაცებსო ესე იგი მინდაო საკონსტიტუციური უმრავლესობა იმისათვის რომ გადაწყვეტო აფხაზეთის პრობლემა ეს შეიძლება მოატყუონ ისეთი ადამიანი რომელსაც აწყობს მოტყუება რაღაც ამდენობაზე ჩვენ აფხაზეთელებს სოხუმელებს ვერ მოგვატყუებთ ახლა დღეს უყურე გადაცემას ეს უნდა ვთქვა სადაც იყო ჩართული სამი პიროვნება ლაშა კასრაძე ქართველი რომელიც ხოვრობს ამერიკაში ზღადია სუბთან საუბრობს ინგლისურად რომელიც სამწუხაროდ მე სოხუმის უნივერსიტეტის პროფესორი ვარ სხვათაშორის დავის დროზე რექტორი ვიყავი როცა უნივერსიტეტი იყო უნივერსიტეტი დღეს კათედრის გამგებარ გამგებ მათემატიკის და ეს ლაშა კასრაძე არის სოხუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის ელჩი თქვათ ასე ოფიცერი ამერიკასთან ურთიერთობაში ეთქობა ბატონ ზურაბ ხონელიძეს მეგობარია ეს ჟურნალისტი პასკალ ლოტაზი ფრანგი რომელიც ასეთი ფრანგი ეთქობა ლეპენის პარტიის წევრია და მოწვეული ყავდათ თქვენ გახსოვთ ალბათ ჯეკ მეტლოკი ეს იყო ამერიკის ელჩი საბჭოთა კავშირში ალბათ იქნება ერთი 90 წლის მაგრამ საბჭოთა კავშირში ახლა ამათ ეთყობა დავალება მისეს ასრაძეს და ლოტას რომ ისე წაიყვანეს საკითხი რომ ამერიკელმა ყოფილმა დიპლომატმა თქვას და თქვა კიდევაც ამათ არ ვიცი ახლა შეიძლება ხაჭაპურები გაუგზავნეს ან რუსეთიდან ესე იგი თქვათ რუსული რაღაცა კიდე ბლინები თქვა რომ ამერიკა შორს არის ამერიკის იმედი არ უნდა გქონდეთო კი რუსეთმა თითქოს თქვენ რაღაცა მაგრამ მოძებნითო საერთო გზა რუსეთთან ლაპარაკობს კაცი რომელიც ბოლო 30 წელი თვითონ ლაპარაკობს რომ მე არა ვარ ჩახედილი საქართველოს და ბატონ ბიზნეს ისენიებდა როგორც საქართველოს პრეზიდენტს ეთყობა არის ჩანაფიქრი რომ როცა თქვათ ესენი ნუ გეგმავენ კონსტიტუციურ უმრავლესობიდან მოსვლას ნუ იმედი ეს არ მოხერხდება მაგრამ გეგმავენ და ეთყობა ბატონ ბიზნეს უნდა პრეზიდენტობა უნდა ალბათ და ეს მეტლოკი რომელიც თითქოს ჩახედილია ლაპარაკობს ბატონ ბიზნეს არისო პრეზიდენტი და გვირჩევ ჩვენ კიდევ რუსეთთან დაავკარეთო კარგი ურთიერთობა და ეს ბატონი ლაშა კასრაძე კაცი ჩვენ მის ვერტევით ამ საკითხზე გვეუბნება რომ რა ამერიკის იმედი არ უნდა გქონდეს და კი მეტი რუსების უნდა გქონდეს ეს მოატყუოს მისი დონის ადამიანები და ჩვენ ვერ მოგატყუებენ ესენი და ის გადაიგონ ჩინეთიდან რაც კარგია სოფლის მეურნეობა ჩინეთის დღეს ეკონომიკური მაჩვენებლები ძალიან იზრდება მისი ეკონომიკა შიდა პროდუქტი ეროვნული პროდუქტი ჩინეთის გაიზარდა ბოლო 40 წლის განმავლობაში 2% და 18-ამდე და ძლიერდებიან რატომ საინჟინრო სპეციალობის და სოფლის მეურნეობას მაღალ დონეზე აჩენებენ ესენი ეს გადაიღონ რაც კარგია ჩინეთს და არა ის პოლიტიკური სისტემა იცი თქვენ ერთპარტიულია და იდეოლოგია ის არის სისტემა ესე იგი ერთპარტიული ეკონომიკა თავისუფალი აი ესა ჩინეთი დიდი მადლობა საინტერესო ბრძანა ბატონმა თელმა და თქვენ ძალიან კარგად მიმოიხილე ანუ სახელმწიფო ვალდებულია ინოვაციებში ხელშეწყობა გააკეთოს არც ერთი ინოვაციური მოძრაობაში მონაწილეობა არ მიუღია სახელმწიფოს თუ ჩინეთია საუბარი ან კორეაზე ან შემდეგ იქ ყოველთვის ასეთ რაღაცას ყურადღებას აქცევენ რატომ გაძლიერდა ჩინეთი რომ ამ ინოვაციებზე ყურადღება მეცნიერებაზე ყურადღება გამახვილა თუ მეცნიერებას თქვენ არ განავითარებთ 12 წელი ქონდათ რამდენი წელი უნდა იყოს კიდევ 12 წელი რომ მეცნიერება შევხედოთ ახლა 12 წლის განმავლობაში განათლების სისტემა ძალიან დაინგრა კიდევ უფრო უარესად დაირია მე 8 წლის წინ ვამბობდი ერთ-ერთ ტელევიზიაში რომ განათლების მეცნიერების მინისტრი არ შეიძლება ახლედიანი იყოს არ ვერ ჩემპიონი ამ ლახვარი ბოდიში არ ვერ ჩემპიონებს კაცო არაფერი პიროვნული ურთიერთობაზე არ მაქვს ლაპარაკი
მას არ ესმის ეს სამყარო. მეცნიერება სათუთი რამ არის? მეცნიერება როგორც ვარდი ისეთია, თუ მოშხამავ გაფუჭდება, თუ კარგად მოვლი აყვავდება. Და მათ ეს არიციან. Რა თქმა უნდა შეიძლება ხარისხი ქონდეს, მაგრამ მეცნიერების არსი ესმის ისეთ კაცებს, მაგალითად ილია ვეკუას ტიპის ადამიანებს, რომლებიც საერთაშორისო მნიშვნელობის მეცნიერია. ვერიპოვა ბატონმა ბიძინამ განათლებისა და მეცნიერების მინისტრი 12 წლის განმავლობაში ნორმალური კაცო. ერთი ატარებდა ვაშლის პროგრამას. აი ეს შეიძლება განვითარება იყოს. აი მათი როლი, რომ დაბალია პოლიტიკური, ჩანს განათლებისა და მეცნიერების მიმართულებით. განსაკუთრებით მეცნიერების მიმართულებით. მე კიდევ ვიმეორებ, ქართველი მეცნიერები, რომლებიც დაასახელა ბატონმა თემურმა, რომ 200-მდე იქნება, სულ ზღაფავს ეს ხალხი. აბსოლუტურად ხელფასიდან გამომდინარე, 4 თუ 3 უნივერსიტეტში მუშაობს ბატონი თემური. როცა ეს კაცი შეიძლება გამოიყენოთ მეცნიერებაში, ახლა ეს კაცი უნდა კითხულობდეს ლექციებს. ეს კაცი უნდა იყოს და სამეცნიერო მიმართულებით 10 დოქტორანტი ყავს. Ну, მოგიხსენებათ, რომ 10 დოქტორანტის გაზდა და დისერტაციის დაცვა რამდენ ენერგიასთანა დახარჯული. რატომ არ შეიძლება მას მივეხმაროთ ასეთ ტიპის მეცნიერებს? არ არის მეცნიერებაზე ორიენტირებული ეს სახელმწიფო? თუ მეცნიერებაზე ორიენტირებული, მე კიდევ ნუ დამირეკავენ ჩემი ახლობლები, რომ მეუნებიან, მე მასავლიან ჭკუას, რომ 46 ქვეყანაში, სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკაში, როგორ არის საწყობილი მეცნიერებაზე. მე 2018 წელს ვიყავი იქამ, საერთაშორისო კონგრესზე. საერთაშორისო კონგრესი ტარდებოდა ენათ მეცნიერებაში. ეს მოძრავი კონგრესია. ეს ისეთია, როგორც ოლიმპიური ჩემპიონატი ჩატარდეს ქვეყანაში. რამდენი იბრძოლა სამხრეთ აფრიკის ყოფილმა კოლონიამ, რომ ეს კონგრესი აფრიკის კონტინენტზე პირველად ჩატარებულიყო 2018 წელს. რომელ კონგრესს ვატარებთ ჩვენ საქართველოში? ვატარებთ ქართველურ კონგრესს. ეს კონგრესიც კი რუსთაველის ფონდმა არ დააფინანსა. ქართველოლოგიური კონგრესი არ დააფინანსა რუსთაველის ფონდმა. საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის მიერ შეტანილი პროექტი არ დააფინანსა რუსთაველის ფონდმა. ქართველოლოგიურ კვლევებს რომელი ქვეყანა მიხედავს ბატონო ვახში? აი მითხრან, მე მომბრძანდება პარლამენტის თავმჯდომარე და სიტყვას აძლევენ კაცო. რა სიტყვას? როცა ამ იმაში კონგრესში მონაწილეობას ღებულობს და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი მტერი, აფხაზეთის მტერი, საქართველოს მტერი ჯორჯ ჰიუიდი სიაში ჩაწერეს, ერთხელ ამოიღეს, პასუხი არ არსებობს ამაზე. ხალხი მეკითხება, კიდევ ვიმეორებ, კიდევ მკითხა ხალხმა, რატო მოხდა ეს კაცი სიაში ამ პროგრამაში? ვინ არის ეს ხალხი? საერთოდ მეცნიერებას ვინ მართავს საქართველოში? და საერთოდ იმართება? არა, უარყოფითად მართავენ. და მე ვეუბნები იმ ადამიანებს, კიდევ ნუ აიღებენ ტელეფონს და მე ნუ დამირეკავენ, რომ ჭკუას ნუ მასწავლიან მეცნიერება როგორ უნდა იმართებოდეს. მეცნიერება თუ არ არის, სახელმწიფო არ არის. და ვამბო პირდაპირ, ბატონმა ივანიშვილმა უნდა დატოვოს ქართული პოლიტიკა 5 წლით მაინც, რომ მეორე პოლიტიკოსი გამოჩნდეს, რომ შეხედოს. დათმოს 12 წლის განმავლობაში კაცო ერთხელ მაინც. როგორ შეიძლება ეს დაღუპეს, როგორ საკაშვილმა და ამ კაცმაც კიდევ? და მეგობრებო, ჩვენ ყოველ შემთხვევაში ფაქტებს არ ვამახინჯეთ. მე ახლა კიდევ მინდა რამოდენიმე ფაქტით გავამყარო აი ეს აღშფოთება, რომელიც გამოხატა ბატონმა გიამ. გამოხატა ერთი ამბავია, რომელსაც შენ არ გესმის და არ გინდა და არ ელოდები იქედან შენს პირად გამორჩენას. ესენი ფულს მხოლოდ იგდებენ, სადაც იქედან რაღაცას ამაგალიც გეტყვით. მე ახლახან გავიგე, რომ ქარხანა, რომლის დაარსებაშიც მე რაღაც წვლილი მიმიწვის და პირველი დირექტორი ვიყავი, ვაგონ სარემონტო ქარხანა, გაჩერებულია უკვე რამოდენიმე თვე არის. ახლა არის, დღეს მუშაობს თუ არა, გაჩერებულია. რაშია საქმე, ვეკითხები. მეგობრებს და მეუბნებიან, რომ ქალაქის მერმა გადაწყვიტა იყიდოს ახალი ვაგონები და ამიტომ ამ ძველის გარემონტება, ესე იგი, არ არის მიზანშეწონილიო. ახლა აი ეს საქმე მაინც კარგად ვიცი.
მე როცა დირექტორი ვიყავი ამის მოსკოვში, ეს იყო 90-იანი წლების ბოლოს და თქვენ იცით რომ 37 წელს გაიხსნა მოსკოვის მეტროპოლიტენი. 37, ესე იგი 60 წლის შემდეგ იმ დროს გაშვებული ვაგონები კიდე მუშაობდა და კიდე გააგრძელეს მუშაობა, იმიტომ რომ ვაგონს 20 წელიწადში ერთხელ უკეთებენ კაპიტალურ რემონტს და მერე კიდე 20 წელი მუშაობს. 10 წლის შემდეგ უკეთებენ საშუალო რემონტს და კიდევ 10 წელი მუშაობს. და ყოველ რამოდენიმე, ესე იგი 1 და 2 წელიწადში აი ეს პროფილაქტიკურ რემონტებს უკეთებენ. აი სამი სახის რემონტია: პროფილაქტიკური რემონტი, საშუალო რემონტი და კაპიტალური რემონტი. და ის ხანძლეობას მოდერნიზაციები მიდიზა მთელი ამ. ახლა მოდერნიზაცია და განახლება თუ ღირს დაუშვათ, ნუ აი ყველაზე დიდი ლარებში რო ავიღოთ 200,000 ლარი, ახლა ახალი ვაგონი არსად 1,000,000-ზე ნაკლები, 2,000,000-ზე ნაკლები არ არის. ესე იგი ამათ გადაწყდეს რამოდენიმე ათეული, მილიონებად ღირებული და ხომ ვიცი და ყველა ხდება. ამ მილიონებს ესენი ამისთვის და გამოაცხადა იმან ქალაქის მერმა, რომ აი ჩვენ რომელიღაცა ფონდისგან ავიღებთ სესხს. აიღებენ სესხს, იქედან ატკატის სახით უშალებენ თანხებს, თვითონ ჩაიდებენ ესაში. ამისთვის მხოლოდ და მხოლოდ თავიანთი ჯიბისთვის მუშაობს ეს ხალხი, კაცო. ესენი არიან დამნაშავეები. მე აბსოლუტურად აწუნებული ვარ, ბატონო კახა, ბატონო ბიძინა, ბატონო კობახიძე და პრემიერ-მინისტრო ირაკლი ღარიბი, მოვადრო და თქვენ გადასამართლებთ ხალხი. არ შეიძლება ასეთი მართვა. მე ახლა თქვენს აი ამ სტარ მიდგომაზე მინდა კიდე მაგალითი მოვიყვანო. ყველა ვიცით ვინ არის ბატონი რამაზ გახოკიძე. ამ კაცმა ჯერეთი როგორ იქნა ძლივს შეიყვანეს აკადემიაში, არ უნდა დაამხნ ამისთან ერთადერთი მართლა კაცი, რომელიც დიდი მეცნიერი და ამ კაცმა დაამუშავა ბიორადი. ამ ბიორადით ის ამტკიცებს რომ და უამრავი მაგალითები ჰქონდა, სადაც მან შეძლო გაერმაგებია ხორბლის წარმოება, გაესამაგებია რაღაცა სხვა იმებს, ნუ წიგნია გამოშვებული ყველაფერი. მე კორეელებს, ესე იგი ყირგიზეთში 4 წლის წინ ეს წიგნი ვაჩუქე და უთხარი რომ თუ ამ ტექნოლოგიებს და მაგრამ ყველგან გეკითხებიან თქვენთან არის თუ არა დარეგი და ენერგი. რამდენი წელი ახლა ეს ცნობილია და ჩვენთან, ესე იგი აი თუ ვიღაცა კერძოს გადაიხთის ფულს და იყიდის და ესე იგი არანაირი მხარდაჭერა ხელისუფლებისგან არ არის. ბატონო ბახში, ერთი რაღაცის თქმა მინდა რომ შეიძლება ვერ მოვასწრო. მე მინდა აქ შევეხო თქვენ ნათქვამს. ბატონი გახოკიძე ძალიან მაღალი რანგის მეცნიერია და მისი გაწევრიანება ეს პრობლემატიკური რატომ გახდა მაღალი რანგის მეცნიერი, მაგრამ აქ აღნიშნოთ რომ საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში ხაზგასმით უნდა ვთქვათ, მოხდა რამდენიმე პიროვნება მეცნიერ, რომელსაც არ ეკუთვნის ეს ტიტული აკადემიკოსობა და თავად აკადემიის წევრებმა განაცხადეს რომ გაგვეპარა საბუთი. რატომ ხდება საქართველოში ხელოვნურად აკადემიკოსების რაოდენობის გაზრდა? საქართველო 50-ის დაახლოებით ასე რომ ვთქვათ 50 აკადემიკოს შეინახავს. ეს რატომ ხდება? ეს გამაგებინო რომ 50 მეცნიერზე მეტი აკადემიკოსი რა თქმა უნდა საქართველოს შეინახავს. ან უნდა გადავიდეს მაშინ თვით დაფინანსებაზე. ეს ხო ცოტა ზედმეტად მოქმედებს ეკონომიკურად სახელმწიფოს. იქ მოხდა პიროვნებები, სახელებს აღარ დავასახელებ, ჩვენ ახლა აღარ ვიტყვით. თავად უნდა ნახონ რომ რომელთაც არ შეიძლება არც სახელმწიფოში, სახელმწიფო უნივერსიტეტის ხელმძღვანელობდეს და არც უნდა იყოს აკადემიაში. რატომ ხდება ეს? რომელთაც არ აქვს საერთაშორისო დონის აღიარება. არ აქვს საერთაშორისო სტატიები. ა პიროვნებას არ ვასახელებთ, იმიტომ რომ არ გვინდა რომ პიროვნება შეურაცხყოფა მივაყენოთ. ჩვენ გვინდა რომ სისტემა შეიცვალოს. რატომ არ შეცვალა ამ ხელისუფლებამ მეცნიერების მართვის სისტემა, განათლების მართვის სისტემა? რატომ არ შეცვალა? იტყვიან რომ ზეწოლას ახდენენო. მე მეუბნებია რომ უცხოეთიდან საქართველოს ზეწოლას ახდენსო უცხოური. როგორ არ მოახდენს? თუ თქვენ სუსტად მოქმედებთ, თქვენ თუ არ ყავთ ძლიერი შტატი მეცნიერებისა,
ასევე სამეცნიერო აკადემიაში, მეცნიერებათა აკადემიაში. ეს არის ძალიან მძიმე ჩვენთვის. აქ რომ ამბობენ, ჩვენ თუ არ დავშით, ომი დაიწყებაო. ომი თავისთავად დაიწყება საქართველოში, თუ ესენი დარჩნენ. იმიტომ რომ ჩვენ გვინდა შექმნათ 4000-ლოვანი დამოუკიდებელი სახელმწიფო. ჩვენ არ გვინდა ვიყოთ იმ სახელმწიფოს ქვეშ, რომელმაც ვერ განავითარა უზარმაზარი რესურსების კონე სახელმწიფო სახელმწიფო ვერ შექმნა. დემოკრატიული წყობის სისტემა ვერ შექმნა. თავისუფალი მეცნიერება ვერ შექმნა. მეცნიერება თავისუფლება აქვს მაშინ, როცა ის ფინანსურად დამოუკიდებელია და ის ქმნის არაჩვეულ პროდუქტს სახელმწიფომ განავითაროს. ეს არ გვაქვს. არ ჩვენ და არც იმ ქვეყანას. რატომ მივილთვით იქითკენ? ჩვენ ევროპის ისტორიაში ძალიან დიდი როლი გვაქვს ნათამაშები. აქ იტყვიან რომ ეგრეთ წოდებული საოჯახო პრობლემები არისო, ანუ LGBT-ს პრობლემები. ეს საკითხები ზედმეტად გაბერილია. ეს პრობლემა რა თქმა უნდა ევროპაში და ამერიკაში არის. არ ვეხრობით ჩვენ ნამდვილად ამას ხაზგასმით, მაგრამ ყავს ეს მოცემულობა. რას უქნი ამ ხალხს? მაშინ იურიდიულად შეუქმნას სისტემა, დაწეროს ამ კონსტიტუციის წერლები რომ არიან, ახლა პარლამენტში ბევრი იურისტი რომა, რომ ეს განსაზღვროს ამ ხალხს. ასეთ გადაგვარებულია თუ შეურათხობას არ ვაყენებ იმ ადამიანებს, ნუ არ მაქვს მეუფლება, დაწერონ კანონით განსაზღვრონ, ეს ხალხი არ არიან ჩვენი მოქალაქეები. ჩვენ უნდა წავიდეთ დასავლეთისკენ. ეს არის ჩვენი გზა, ახლა კი არა, 4000 წელია. თუ ამ გზას არ წავა საქართველოს და არ აიჩევს მეცნიერების განვითარებას, მაშინ ქართველებო, ჩვენ არ გვეყოლება, არ გვექნება უბრალოდ სახელმწიფო. ეს დავამატეთ ბატონ ვაფში, ბატონ გიამ ძალიან სწორი აქცენტები დასვა ამ შემთხვევაში საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის მიმართ. ახლა დღევანდელი ხელისუფლება ხო საუბრობს აი ჩვენ აფხაზებთან ურთიერთობა უნდა აღვადგინოს აშერდაში. საქართველოს მეცნიერებათა აკადემია ადრე ეროვნული არისო სიტყვა 41 წელს შეიქმნა, მისი ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო აფხაზეთის მკვიდრი სიმონ ჯანაშია და წლების განმავლობაში იყო მეორე გენიალური აფხაზეთის მკვიდრი ილია ბეკუა, რომელიც ციტირების ინდექსით საქართველოში პირველია მეცნიერი და ერთადერთი გვარია ქართული არის მეცნიერების scientific, ესე იგი journal classification, scientific subject classification, სადაც არის ბერნს ვეკვა გაზოგადებული ანალიზური ფუნქციები. არც ერთი სხვა ქართული გვარი არ არის იმ აკადემიაში. დარგს ქვია, დარგს, როცა შეეძლოთ სახელმწიფო აკადემიაში დღეს. ბატონ გიამ თქვა, რომ ჩემი საძებ ბევრია კიდევ ამატებენ და ერთი აფხაზეთის კვიდრი არ არის. თქვენ რა გონიათ აფხაზეთი? აფხაზეთი იყო მეორე სამეცნიერო ცენტრი თბილისის შემდეგ. ზოგიერთს, მათ შორის გოგლიმოგლიზე, გაზდილ კობახიზე და სხვას, აფხაზეთი გონია მარტო ბიჭვინთა დასასვენებლად. აფხაზეთში იყო ყველაზე დიდი ინსტიტუტი, ფიზიკა-ტექნიკის ინსტიტუტი, ადრე ბეკუას სახელობის, ახლა აფხაზებმა ცხადიეს ამოიღეს, მაგრამ სადაც 6000 ადამიანი მუშაობდა. იყო სხვა ინსტიტუტები, გეროტოლოგიის ინსტიტუტი, მაიმუნს აშენდა ამ შემდეგ. სადაც ერთი აკადემიის წევრი არ არის, წევრობს აფხაზეთის კვიდრი. რატო? უნდა შეევსონ ვაკელებან და საბურთალოებმა. შეიძლება ეს ესეთი მართვა? ის აფხაზი, რომელთაც ურთიერთობას თითქოს გოგლიმოგლიზე, გაზდილი კობახიზე ეუბნება, ის აფხაზი იტყვის. აი თქვენ აკადემიაში მიჩვენეთ ერთი რა, ყველა ბოდიში და სუსტია? მე ვიცნობ 5-6 საერთაშორისო დონის მეცნიერ ოთარჩკადუა. ესე იგი ლონთათიძე. ლონთათიძე ზურაბი და კიდევ დუდუჩაო და შემდეგ რომელიც ჯიბეში ჩაისვამს იმ ერთ 10 კაცს რომელიც აკადემიაში. მაგრამ არა, უნდა დააყმოს, არ შეიძლება ეს. სახელმწიფო მართვა იმიტომაა კარგი, რომ რეგიონები უნდა იყოს ჩართული ამ მართვაში და არა ვთქვათ დაუშვათ ვაკე საბურთალო. კი ახლა საჩხერელმა კაცმა ეს ყველაფერი ერთი ხელში მოათავს, მაგრამ ზოგადად გეუბნებით, მართვა ეს არის ხელოვნება. ახლა ჩვენ ჩემი და პროფესორ ფოჩხუას და ასევე ჩვენი კოლეგა ლისაბონის უნივერსიტეტის პროფესორი სანდრა პინელასი გამოდის ამ დღეებში
იმ ფაქტორს ესკოპოზ უფრო მაღალია სტატია, სადაც ჩვენ მეცნიერულად ვამტკიცებთ, ახლა შეიძლება ეს მოეწონება დღევანდელ ხელისუფლებას. სოფლიო არ არის ერთპოლარული. სოფლიო არის ბიპოლარული. ამერიკა და ჩინეთი. რუსეთი აქ საერთოდ არ არის. რუსეთის ბიუჯეტი არის შიდა პროდუქტი 1.8%, რაც უტოლდება ტაივანის ბიუჯეტს. რუსეთი საერთოდ ახლოს არ არის მსოფლიოს იმასთან, აი დიდ მოთამაშესთან, ჩინეთი კი. და ამას მეცნიერულად ვამტკიცებთ, ის არ არის ზოგიერთი დაწერს ხუთგვერდიან წიგს გადათარგმნით დასენაზე და ლაპარაკობს მსოფლიოში გადატრიალება მოახდინო. ანუ ის მიდგომა მეცნიერული, რასაც ბევრი ქვეყნის გადამწყვეტის მიღების პიროვნებები, რომელსაც ყავთ გვერდით სინერგეტიკული ჯგუფი, ფსიქოლოგების, მათემატიკოსა, ეკონომისტე იური შემდეგ, ისინი ურჩევენ აი ამ საკითხებს. თუ გარშემო გინდა დანიშნული იურისტებით მართო ქვეყანა, შორს ვერ წავალ. დიდი მადლობა, მე მინდა დავასრულო ეს პრაქტიკულად, ესე იგი ამათი აი სიყრუე და სიბრმავე ეკონომიკის რა ქვია მაგას მეცნიერების მიმართ, აი იმაშიც გამოიხატა, რომ აი ეს ბიორაგის მიმართ მათი ასეთი დამოკიდებულება. ჯო ბიორაგის საფუძველზე იმ კაცმა ფაროსანას წამალი გამოიგონა, კომისიას წარუდგინა, დახოცა იქვე, მერე ის დარჩენილი სითხე აიღო ჩიკაში, ჩაასხა და თვითონ დალია. ესე იგი ეკოლოგიურად სუფთა და უსაფრთხო. ამათ მილიონები ხარჯავენ და შემოაქვს ისეთ პესტიციდები და მე ვთქვი ერთ-ერთ გადაცემაში იურავ ეკუა ექიმი ჩხოროწყუში, თავარი ექიმი ბავშთა ექიმი ჩემი ნათესავი ახლობელი საოცარია კაცი, აი ეს თავის სახში მოწამლა იმ საწამლავი და იმას დააბდა და უამრავი მაგალითია ასეთი, უფრო ამას არაცხადებენ და ჩვენი მეცნიერის ეს მიღწევა ესე იგი არ დანერგეს. აგერ ჩვენ ახლახა მქონდა შეკრება აქ და გია არის ნადარეიშვილი, ცნობილი პროფესორი, აკადემიკოსი, მეცნიერი, დიდი კაცი, ბატონო ჩემო და ესე იგი ამტკიცებს და მართლა მიღებული აქვს ეს, რომ აკადემიკოსი არ ბატონო ვახში, აკადემიკოსი არ შეიძლება გამოვიყენოთ, რომელსაც არ აქვს საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემიის წევრობა. და ის კაცი მე მგონი არ არის აკადემიკოსი. აი ამაშიც გვაქვს ჩვენ შეცდომები საერთოდ ზოგადად. აი მე მაგათად რომ გამოვედი ტელევიზორში მიაწერა ვიღაცა აკადემიკოსი. მე არა ვარ აკადემიკოსი, მე ვარ პროფესორი ერთ-ერთი დარგისა და ამიტომ ცნებები ჩვენ ზუსტად უნდა დავიცვათ. საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიას განსაზღვრული აქვს თავისი წევრი, როგორ უნდა უწოდოს. ამიტომ ჩვენთან ძალიან მომრავლდა საერთოდ თქვათ არა სა ესე იგი არა სახელმწიფოებრივი, მარტო ესეც უნდა ვთქვათ ბატონო ვახში, მე ფიქრობ რომ მაინც საზოგადება მიცოდეს რომ არის ორი სახელმწიფო აკადემია. ეს არის საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემია და სოფლის მეურნეობის მეცნიერებათა აკადემია. დანარჩენი აკადემიები არის სხვა ტიპის. IP არიან ესენი CP ხოსიბი ხო ფაზისის ხო ჩვენ ახლა ფაზის აკადემია სხვა ტიპისა ვართ. ჩვენ ძველი პერიოდი გვაქვს, ხომ აფხაზეთ მეცნიერება სხვა დანიშნულების აკადემიებია. ჩვენთან ხალხს მე მაგათად ჩემს აკადემიაში ყოველ შემთხვევაში არ აქვს ტიტული აკადემიკოსობა, იმიტომ რომ ჩვენ არ გვიწერია წესდებაში აკადემიკოსი. ასეთი ტიპის ორგანიზაციებია გარჩენილი საქართველოში და მე მიმართავ ქართველებს რომ რადგინდათ ესეთი ყალბი დირპომების, სადაც აკადემიკოსი წერია. ესეც ღუპავს მეცნიერებას. ესეც აი ამიტომ მიაჩნია სახელმწიფოს და ზოგიერთ პიროვნებებს, რომ გაფუჭდა მეცნიერება. მეცნიერება კი არ გაფუჭებულა, კაცო. 200 მეცნიერი არის საერთაშორისო დონის საქართველოში დაახლოებით და როგორ უნდა გქონდეს ასეთი ორგანიზაციები. ყველას უნდა ეწეროს თავისი ორგანიზაციის წევრობა, არავინ არ უშლის ამ ორგანიზაციების კონას. ფაზის აკადემია მოგეხსენებათ 1900 წლისა და ჩვენ გვაქვს დიდი ინტერესი რომ საერთაშორისო მასშტაბით წარმოადგინოთ საქართველოს სამეცნიერო წრეები და ხელი შეუწყოთ. ამას რა თქმა უნდა საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემია სახელმწიფოს დახმარებით უნდა აკეთებდეს. საქართველოში არ არის ჟურნალი კიდევ სკორპუსი, სადაც დაუშვათ ქართველოლოგიური კვლევები გამოქვეყნდეს.
მათემატიკაში ეს საქმე ძალიან კარგად არის, რამდენიმე ჟურნალი არის, სახელმწიფოს არ აქვს ეს ინოვაცია, ეს დახმარება, უნდა განავითაროს მეცნიერება და იმ დონეზე უნდა გაზარდოს მეცნიერება, რომ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტს ან სხვა დაწესებულებას კიდე ჰქონდეს ასეთი მაღალი რანგის სამეცნიერო ჟურნალი. და არ არის ამ მიმართულებით მუშაობა ბატონო ვახში. საქართველოსში განსაკუთრებით მე ხა ვიტყვი თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტზე. რატომ შერჩა ეს ძველი კადრები, რომელიც არის საკაშვილის დროინდელი? ძველი კადრებს მე სახში გაშვებას კი არ ვეუბნები. ესენი დღემდე არიან იმ თანამდებობაზე და ესენი აფუჭებენ სამეცნიერო სისტემას, რომელთაც ახლა ჩვენ რომ ჩამოთვალოთ საქართველოს მეცნიერებათა ეროვნული აკადემია აკეთებს დაუშვათ ამ სამეცნიერო ნაშრომების შეფასებას, მაგრამ ეს არის პირობითი, აქ არაფერი არ ფასდება. ანუ კონკურსში ღებულობს ისეთი ხალხი, რომელიც თანამეგობრობით გადიან და უნივერსიტეტი განვითარებას ვერ ახერხებს. დახურული სისტემა. ხო, ვერ ახერხებს და ამას არ აკეთებენ და რას აკეთებს მეცნიერებათა განათლების სამინისტრო? ამას თუ არაკეთებს რუსთაველი ფონდი კიდევ ისე ძველებურად მუშაობს. ქართველოლოგიურ კვლევებს ვითხოვ რამდენი წელიწადია, რომ ქართველოლოგიურ კვლევების თვალსაზრისით სოფლიო საერთაშორისო კონგრესები გავიტანოთ არა საქართველოში, აქ მოვიწვიოთ, არ მოდის ის მეცნიერი. ჩავატაროთ კემბრიჯში, ჩავატაროთ ოქსფორდში, გავაცნოთ ეს ქვეყანა, რა ფული ჯდება ამაში, მილიონი ლარის მეტი დაჯდება და უშუალოდ ეს ყველაფერი. აი ეს ერთ სპორტსმენზე გაცემენ ამ ფულს. მე არ ვამბობ, რომ სპორტსმენს არ მიცენ. ესე იგი, დაგვრჩა ერთი გზა ამ სპორტსმენებს თხოვოთ, რომ ის გვიწილანონ. ხო, სხვათაშორის ახლა იმან თქვა, რაგვარია დვალიშვილმა, რომ მე ამ ფულს თლიანად დამხარჯავ იმაში. ხო, ბუნებრივია, სპორტსმენია. და ეს დაგია. მადლობთ, მე მინდა დავასრულო ის, აი გია ნადარეიშვილმა, ჩვენ მქონდა ახლა ლაპარაკი, ესე იგი, პირდება კაცო, აი მომეცით მიწა, დავამუშაოთ ჩემი ტექნოლოგიით. რასაც მეკვირდებით ის გავაკეთოთ და რაც თქვენ მოიყვანეთ შარშან, ორ იმდენს მოიყვანთ წელს. შემდეგ წელს კიდევ ორ იმდენს და ისინი სასე და ხორბალზე ავიყვან 10 ტონამდე გექტარზე. წარმოგიდგენიათ ეს რა ზღაპრული შედეგია, ხო? ბიჭო, ამას სოფლის მეურნეობის სამინისტრო, პრემიერ-მინისტრი თვითონ, ბიჭო, ხო უნდა მიაქციოს ყურადღება, ხო უნდა აიტაცოს, ამას ხო ხარჯები ჭირდება, რაღაცა ჭირდება, ამან მოიგონა, დაამუშავა, შემოგთავაზა, ბიჭო, ახლა ეს ხო უნდა დაინერგოს, არა? ესე იგი, აბსოლუტურად არ აქცევენ ყურადღებას. ასევე ჩვენ მქონდა საოცარი პროექტები, მქონდა წყლის პროექტი, ეგერ თამას განას გაფრინდაშვილს ნონაზმას მქონდა, კაცო, 15 წელიწადია, 20 წელიწადია იბრძვის. ესე იგი, ირანის პრემიერ-მინისტრმაც ესე იგი მოიწონა, რომ წყალი მივაწოდოთ მილებით კახეთის ზონიდან იმაში, რა ქვია, ირანში და ეს პროექტი დაწერა, შეათანხმა ყანი იმის, რა ქვია, ჩართო აზერბაიჯანის ტერიტორიაზე და რომ იმათაც ჰქონდეთ მოგება ამისგან, რადგან მათ ტერიტორიაზე უნდა გაიაროს. ესე იგი, ჩვენი ხელისუფლებები ამ პროექტში თავიანთში ჯიბეში ჩასადენ ფულს, რომ ვერ ხედავენ, მე მგონი მხოლოდ ამიტომ ესე აბსოლუტური იგნორირება. საოცარი, ჩვენ აყოვებული ქვეყანა ვიქნებოდი, ჩვენ 30 წლის წინ რომ პატრიოტი ხალხი მოსულიყო ხელისუფლებაში, ჯანდაბას ხალხი ძლიერი იქნებოდა და არჩევნებში მისცემდა დამოუკიდებლად ხმას და ეს არ უნდა, მართვა უნდა. ჩვენ აგერ პროექტი ქონდა, აი ვალი, რომელიც აღებულია სახელმწიფომ აიღო თავის თავზე. აი ის ჩხატიშვილმა რომ ხალხს მოპარა, რა ქვია მაგას, მამუკა ხაზარაძემ რომ ხალხის ანაბრები მიითვისა, ამით გააკეთა თავისი ბიზნესი, კიდე აგერ მიშა სააკაშვილმა ასე რომ დააყაჩარა ხალხი, ეს ყველაფერი ათეულობით მილიარდია. და ეს აიღო თავის თავზე სახელმწიფომ. ევროკავშირი და ეს სტრუქტურები გეუბნებიან, შენ მიდი პროექტი მაინც დადები, რომ შენ ამ ფულებს უხდი შენს ხალხს და ამ დროს ჩვენ მეცნიერებმა და საკადემიზე აცხონოს მერთმა არაჩვეულებრივი პიროვნება იყო, იმას თავისი პროექტი ჰქონდა, ჩვენ ჩვენი პროექტი, როგორ
გაგვეკეთებია, რომ ეს ხალხიც გაგვესტუმრებია და ამ გასტუმრების პროცესში დიდი სტიმული მიგვეცა მრეწველობის და ახალი ტექნოლოგიების დანერგვისათვის საქართველოში. არაჩვეულებრივი პროექტი განსახილველადაც არ მიიღეს. მოკლედ, ეს ხელისუფლება ჩვენ თავარი მაინც მეგონა რომ 2 საათი გვეყოფოდა და ისე გავიდა ეს დრო რომ ესე იგი ну მეცნიერებაში ბატონო ბახში დასკვნა იმისა გავაკეთოთ რომ მეცნიერების განვითარებისთვის ამ ხელისუფლებას დღევანდელი ლიდერი მე არაფერს არ გადავაჭარბებ არ გაუკეთებია არ მინდა ეს გადაჭარბებულად შევაფასო არა ეს არის ობიექტური შეფასება ჩემი რომელიც მე ხედავ უცხოეთიდან დანახული როგორ არის მეცნიერების განვითარებისთვის ამ ხელისუფლებას არაფერი არ გაუკეთებია. შეიძლება თქვან ოპონენტებმა რომ როგორ განვითარდითო? არ არის ბატონებო, იმიტომ რომ აგერ ნიველირებულია მეცნიერება. ყველას აკადემიკოსი ქვია, რომ ვისროლო თქვა, დღეს თბილისში ყველას თავში მოხდება აკადემიკოსია. ზოგიერთი სპიკერატის თეორია დისერტაციებს სახელმწიფო უნივერსიტეტში იცავს, ჩხარებში იცავს, ისე რომ დისერტაცია სადაურია. ამას სახელმწიფო არ უზმეხობს, ანუ წესდებას, რომელიც აქვს იმ ორგანიზაციებს და აკადემიკოს უწერენ დიპლომში და ამას სახელმწიფო რეგულაციას არ უკეთებს, აბა რას ნიშნავს ეს ყველაფერი მეცნიერების იმას რაკვე მეცნიერებისა და განათლების სამინისტროს ექვემდებარება ეს ორგანიზაციები და რატომ არ ასრულებენ ამას? ანუ რატომ არ ითხოვენ ამ ყველაფერს წესდების მიხედვით რომ შესრულდეს, ხო? ნამდვილი მეცნიერება მაშინ გამოჩნდება და ვის რაში ჭირდება ნამდვილი მეცნიერება ჩანდეს ახლა საქართველოში? მაგალითად შეიძლება ჩანდეს ბატონი თემურ ჩილაჩავა ამ რანგის მეცნიერია. ჩაიხედონ გულ სკოლარში რამ ხელა აქვს ციტირების ინდექსი. ზოგი იტყვის რომ ციტირების ინდექსი რა არის ზოგადსო? მათემატიკაში ციტირების ინდექსი არის ზუსტი. იქ არის ზუსტი მეცნიერება და იქ არის რიცხვები ზუსტად მეტყველებს. ქართველოლოგიურ კვლევებში ციტირების ინდექსი 0-ია საერთო ჯამში. და ეს რას ნიშნავს ბატონო ბახში? იმიტომ რომ ქართულ მეცნიერება არა განვითარებული ქართველოლოგიის მხრივ და სახელმწიფო არ დაეხმარა იმ მეცნიერებს, რომლებიც ძალიან დიდ სკოლას წარმოადგენდა, ჩიქობავას სკოლა, გამყრელძე სკოლა და ასე შემდეგ. ვერ განვითარდა, იმიტომ რომ აი ერთი ახალგაზრდა რომ წავიდეს 4 წლით დავშვათ ან ავსტრალიაში, ან ამერიკაში, რომ გამოცდილება მიიღოს სასწავლო სისტემისა, ე ამაშია დახმარება საჭირო. რატომ არ ვითარდება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტი? რატომ აჯობა სხვა უნივერსიტეტებმა შედარებით? მე არ ვამბობ, კოლეგებს არ ვეუბნები, უბრალოდ მართვის სისტემა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში დღესაც არ ვარგა. არავის შეურაცხყოფას არ ვაყენებ. არ არის აქცენტი საერთაშორისო მნიშვნელობის განვითარებაზე და აქ წერია კანონში მეცნიერების გარკვეული დარგების განვითარებისა და ხელშეწყობა საერთაშორისო მიმართულებით მეცნიერების განვითარება ხდება სწორედ მეცნიერება არ შეიძლება ესე იგი შეზღუდული იყოს ის ურთიერთობა ვისთან უნდა ქონდეს ურთიერთობა მოსკოვთან რუსეთთან ერთი მაინტერესებს რომელ სამეცნიერო ნაშრომებს გამოაქვეყნებ ჩვენ თუ რუსეთის ფარგლების ქვეშ დარჩებით რომელი განვითარება აქვს დაუშვათ ის რომ რაც მიღწევები გვაქვს ჩვენ ახლა მობილურის გამოგონებაში კომპიუტერში საიდან მოვიდა ეს ან ის ძვირადღირებული მანქანა ვისაც ყავს დაუშვათ ზოგიერთები რომელიც რუსეთის მომხრები არიან საიდან მოვიდა ეს პროდუქტი მე გავიხსენებ მათემატიკოსებს იყო ძალიან ჭკვიანი ხალხი ბერნულის ოჯახი იყო ძალიან საკმაოდ ბევრი 16 განსაკუთრებით 3 იყო თავი მოიკრეს რომ მეცნიერების განვითარებაში დიდი როლი ეთამაშათ ასეთი ძლიერი მეცნიერები ყავდა ევროპას, განსაკუთრებით გერმანიას, საფრანგეთს და იტალიას. აი ამაში უნდა გამოვიჩინო თავი, ვის გაუსარით, რას მეუბნებიან ბატონო ვახტანგ, რომელ მიმართულებით გაუსარით ჩვენ ევროპას? ეკონომიკური ზრდა ჩვენთან ნულია. პროცენტები იმას, რასაც ჩვენ გვიჩვენებენ, ის რიცხვი მე და თქვენი ჯიბეში არასახულა. იმიტომ რომ თუ საზოგადოებაში არ არის ხო, სხვათაშორის გამოდის ერთი ეკონომისტი ტელევიზორში და გვისაბუთებს, რომ 12%-ით არის ეკონომიკური ზრდა. ბატონ გია, ჩვენ აგერ შემოგვიერთდა ბატონი
რომელიც ერთ-ერთი ბლოკის წევრი იყო და ხელმძღვანელი და რომელიც არ შეუშვა CS-კომ საარჩევნო სისტემაში და ამაც სწორედ მეცნიერების განვითარებაზე განსაკუთრებული აქცენტი ჰქონდა დაღებული და საერთოდ ერთადერთი ორგანიზაცია იყო, რომელსაც დადებული ჰქონდა პროექტები და პროგრამები, თუ როგორ უნდა განვითარდეს ქვეყანა. აი ეს ახლა გვისმენდა ჩვენ და ერთი ხუთი წუთი ვთხოვოთ მას. ბატონი თემურ ბობოხიძე. მოგესალმებით კოალიცია თეთრები მამულიდან. მე გახლავართ მამულის თავმჯდომარე თემურ ბობოხიძე, თეთრების თავმჯდომარე გახლავართ ბატონი თემურ შაშიაშვილი. ჩვენ შეხვედრით კოალიციას სწორედ მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული კრიტერიუმებით, პრიორიტეტით, მიზნებით, ამოცანებით და სწორედ ამ პროგრამით ვაპირებთ ჩვენ მიგვეღო არჩევნებში მონაწილეობა საპარლამენტო არჩევნებში, რაზეც ცენტრალურ საარჩევნო კომისიამ კალიგრაფიის გულისთვის დაგბლოკა და მოხსნა არჩევნები და ეს ძალიან ახლა მე არ მოუყვები რა იყო როგორ იყო ახლა ძალიან ბევრჯერ ჰქონდა გადაცემებში ამ თემაზე საუბარი სწორედ ამ მართულებით მე მინდა ვისაუბრო სწორედ აი თქვენ გადაცემაზე ძალიან საინტერესო გადაცემა მიყავთ ვინ არის ქართულ პოლიტიკაში დიახ ბატონო ვახში ქართულ პოლიტიკაში პოლიტიკოსები არ არიან ქართულ პოლიტიკაში 90%-ზე მეტი არიან ბიზნესმენები სპორტსმენები რომლებიც ამ სპორტსმენებს დააკარგინეს ქართული ხალხის სიყვარული ეს არის სწორედ დამღუპველი რაზეც უნდა იყოს აღებული სწორედ ჩვენი განვითარება საქართველოს განვითარება ეს არის სწორედ ის პრიორიტეტები რაც მეცნიერთა კონგრესმა შეიმუშავა მაგრამ რახამ პოლიტიკაში პოლიტიკოსები არ ყავს ისინი არ უსმენ მეცნიერებს არ აინტერესებს განათლება ფაქტიურად განადგურებულია მეცნიერების მოსმენა არავის არ უნდა ისინი უსმენენ მხოლოდ და მხოლოდ თავის ოჯახის წევრებს ბიზნესი როგორ გამავითარონ როგორ გაამდიდრონ თავის ოჯახის წევრები როგორ გაამდიდრონ და თავის ახლობლები როგორ გაამდიდრონ როგორ მიიღოთ მათ იმუნიტეტი რომ არავინ არ შეეხოს ამიტომ ეს არის დამღუპველი დამღუპველია სახელმწიფოსთვის ქართული ხალხისთვის ჩვენ სწორედ აი ამის გამო ჩვენი კოალიცია მოხსნეს არჩევნებიდან და იმის გამო მოხსნეს კიდევ ჩვენი კოალიცია არჩევნებიდან რომ ერთ-ერთი იყო რაც მეცნიერთა კონგრესის მიერ იყო შემუშავებული რომ ხალხს ვაძლევდით იმის უფლებას და ნებას რომ მათ წარმოედგინათ კანდიდატურები 10 კანდიდატურა რომელიც იქნებოდა ამ კოალიციაში დეპუტატობის კანდიდატად შესულები. ამიტომ ამათ ძალიან შეეშინათ სწორედ აი ამ ჩვენი პროგრამის, ამ მეცნიერების მიერ შემუშავებული პროგრამის და ყველანაირად ეცადა რომ ჩვენი ორგანიზაციას არ მიეღო არჩევნებში მონაწილეობა. მაგრამ ჩვენ ამით მოიწვიან კი არ დაუზარავდით, უფრო გაგვაძლიერეს. ნაფხამია რაც არა კლავს ის გაძლიერებს. ამიტომ ჩვენ უფრო მოიწვიან ახალი შემართებით, ახალი ძალებით და ვაპირებთ კიდევ უფრო მეტად და მეტი ხალხი დაურაზმოთ, რომ სწორედ მეცნიერების მიერ შემუშავებული პროგრამით მიიღონ ყველა მონაწილეობა. ჩვენ შევთავაზეთ, თითქმის ყველა პარტია შევთავაზეთ, თითქმის გაგზავნილები ჩვენი წარმომადგენლები კოალიციისა, პარტიებთან მიუტანეს ეს ჩვენი პრიორიტეტები, პროგრამა, ყველაფერი მეცნიერების მიერ შემუშავებული პროგრამები, მაგრამ მოიწვიან მოწვევთ, მაგრამ რას ამობენ? მერე ჩვენ რაო? ესე იგი, თუ აქ ხალხი შევიდა და ხელისუფლებაში ხალხის მიერ დასახელებული კანდიდატები იქნებიან, მე ჩვენ ადგილი არ დაჭერა მათთვის. სწორედ ეს მათ შეეშინათ მაგისი. მე არ ვიტყვი ახლა, მე არ დავიწყებ ამ ეს მარტო ქართულ ოცნებას უნდა და ჩვენი მოხსნა. ჩვენი მოხსნა უნდა ორივეს ერთად, იმ ოპოზიციასაც და პოზიციასაც. ორივე ერთად ვიტყვი მისცეს ხარემ ხალხს და ეცადინო როგორმე მოხსნილიყო ჩვენი კოალიცია არჩევნებიდან. დაუშვეს ისეთი პარტიები, რომლებსაც ფაქტიურად 0%-ს ვერ გადალახავენ, 0%-იან, ესე ვთქვათ, 1%-ს ვერ გადალახავენ და იმ ხმებსაც წაიღებენ ისე ქართული ოცნება და ნაციონალები. ფაქტიურად ყველანაირად ეცადინო რომ ჩვენ არ მივიღო მონაწილეობა. სწორედ ეს გადაცემა იმისთვის არსებობს, რომ ხალხმა და მოსახლეობამ გაიგოს, რომ ხარი უნდა დაუჭიროთ სწორედ მეცნიერებს. ჩვენ რომ დავიწყეთ ამ საკითხებზე მუშაობა, რომ მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებულ პროგრამებზე და პრიორიტეტებზე, მეორმა 18 პარტია ვიყავით თავიდან. და ისე შეეშინოთ ამ 18 პარტიას.
ნელ-ნელა შემოგვაცალეს. ახლა ზოგმა ვიღაცამ ვიღაცას რაღაც დაიბარა, წადით, მუხარბიათან, რაც ხდება. ამიტომ ყველანაირად ეცადნენ 18 პარტიიდან დავჭით ორი პარტია, რომელიც ფაქტიურად ჩვენ პარტიულ სიაზე, ჩვენ პარტიულ აქტივზე უარით თქვით და ჩვენ დავთმეთ ჩვენი როეთქვიან სიები და პოლიტიკა მეცნიერთა და მეცნიერთა კონგრესის მიერ წარმოდგენილ პრიორიტეტებს და იმ ხალხს, ვინც მეცნიერთა კონგრესი დაასახელებდა, რომ ეს უნდა ყოფილიყო. აი წარმოგიდგენთ ხო, მოკლედ მოსახლეობა რომელიმე 10 კანდიდატურა, ხო ჩვენ ამას მეცნიერთა კონგრესს წარუდგენდით, იმ სწორედ იმ პრიორიტეტებს დაკავშირებით ისინი განიხილავდნენ და ის ხალხი მოხდებოდა ამ სიაში. აი ეს იყო ყველაფერი თავი და თავი, რაზეც ჩვენ ორგანიზაციას არ მიეცას მონაწილეობა. მოხამული ვარ თქვენი გადაცემის, რომ აძლევთ ყველა სიმის უფლებას, რომ მოგძალდეს აქ თქვენ გადაცემაში თავისი აზრი თქვა და თქვან ის, რომ ერთხელ და სამუდამოდ მეცნიერებს არ უნდათ ხელისუფლება, მეცნიერებს უნდათ, რომ საქართველო და ხალხი გამოიყონ ეკონომიკურ და პოლიტიკურ კრიზისიდან. სწორედ ჩვენ გქონდა ესეთი შეთავაზება პარტიებთან, რომ ყოფილიყო თანხმობის პარლამენტი. ურთიერთთანხმობის პარლამენტი, რაზეც მათ უარი განაცხადეს. რა იყო ახლა ეს ურთიერთთანხმობის პარლამენტი? ყველა პარტია წარმოადგენდა სიას, რომ აი ვინ მიგაჩნიათ იყოს ამ პარლამენტში, ხო? და თქვა დაემთხვეოდა ერთზე 30 კაცი, სიტყვაზეობა 1000 და ნუ აი ვინც ყველაზე მეტი მიიღებდა ეს ხმას და დაემთხვეოდა ამ პარტიების მიერ წარმოადგენილი ჩვენი შეხედულებები, ახლა თქვა აი თქვენ ზღვა პარტია, მე მაგ პარტია. წარმოადგენთ თქვათ ბატონი ვახში თქვენს და მეც. და ანუ თქვათ მესამე წამწაულობდა ბატონ ვახში მიიღო ორი ხმა, ბატონი ვახში იქნებოდა თქვათ პარლამენტის წევრი. სწორედ ეს არ მოეწონათ მათ, იმიტომ რომ ფაქტიურად ისინი სულ გაიწოვდნენ ამ სისტემის და პოლიტიკის ამას გარეშე აღმოსავლეთში. სწორედ ეს თანხმობის პარლამენტი, რაზეც შემდგომ პრეზიდენტმა, ეგრეთ წოდებულმა ჩვენო პრეზიდენტმა საქართველოსი სწორედ ეს პრიორიტეტები, რომელიც გადასცეს და შეიტანეს პრეზიდენტთან კანცელარიაში, მან დამახინჯებით წარმოადგინა, რომ თანხმობის ხელისუფლება. ჩვენ ვიწერეთ, რომ თანხმობის პარლამენტი უნდა იყოს, მან თქვა თანხმობის ხელისუფლება უნდა იყოს. ესე იგი, ამ მეცნიერთა შემუშავებული პრიორიტეტებიდან მან ამოიღო ბევრი რაღაც საკითხები, რაზეც რომ დაიბარა პარტიები და ხელი მოაწერა სწორედ ამ მეცნიერთა კონგრესის მიერ შემუშავებული პრიორიტეტები და ბევრი იყო დამახინჯებულად აღებული. ამიტომ ჩვენ ამაზე ხა ყურადღებას აღარ გავამახვილებთ, ვინაიდან თქვენ ძალიან მცირე დრო გაქვთ. დიდი მადლობას მოგახსენებთ, მადლობთ თქვენს, რომ მიიღეთ მონაწილეობას. მადლობა მონაწილეობა რომ მიგვიღო და ჩვენი აზრი გვეთქვა, რომ პოლიტიკოსები ვალდებულები არიან მოუსმინონ მეცნიერებს და მეცნიერების მიერ შემუშავებულ პროგრამებს და პრიორიტეტებს და ისე მიიღო გადაწყვეტილება და არა თავისი ხალხის, ვთქვა, თავისი ოჯახის წევრების გადაწყვეტილებით იმოქმედა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მოკლედ, ჩვენ დღეს ვერ ამოვწურავთ ამ თემას, ალბათ კიდევ დაუბრუნდებით. სალამ ბევრი გვაქვს. უბრალოდ ახლა უკვე თითო წუთი დაგვა და სავასრულებ. მე მინდა მიმართო, მე ვიცი დარწმუნებული ვარ, ვიღაცა მაინც გვიყურებს, მე ის ვიღაცასთან მიაქვს ინფორმაცია და გეუბნებით, რომ ძალიან ცუდად ექცევით მეცნიერებას. თქვენ ყველამ კარგად იცით, რომ ბუნებრივი ოპოზიცია არის ხელისუფლების მეცნიერება. იმიტომ რომ მეცნიერი იმიტომაა მეცნიერი, რომ ის უნდა იყოს ნეიტრალური და ის მეცნიერულად უნდა საზღვრავდეს მთავრობის მიერ მიღებულ ყველა გადაწყვეტილებას და რა თქმა უნდა ყველა თქვენს გადაწყვეტილებას თუ არა უმრავლესობას დაგიწუნებ და ამაზე იტყვის და თქვენ ამიტომ გადაწყვიტეთ ჩაახშოთ მისი ხმა. ამიტომ არის ესე იგი აკადემიის მიმართ თქვენ დამოკიდებულება ასეთი ცუდი. ამიტომ არის უმაღლეს სასწავლებლებში, რომ ყველა რექტორს ფაქტიურად სუსი ირჩენს, პოლიტიკური ესე იგი განათლების კომისრები არიან სუსის მიერ დანიშნული. ასეთ სისტემაში რა თქმა უნდა მეცნიერება, რომელიც ძირითადად უმაღლეს სასწავლებლებში უნდა ვითარდებოდეს, ის ასე ვერ განვითარდება და ის რაც ბატონმა გიამ კვაშილავამ ბრძანა, რომ მეცნიერ ქართველოლოგიურ
მეცნიერებას მაინც ხომ უნდა დაუჭირო კაცო მხარი, ხელისმული ვარ ხარ, იძახი საქართველოა, თუ ვისი ხარ, ვის ინტერესებს იცავ. დაუჭირო კაცო მოვიდიო, მაგრამ დაფინანსება არ მიცა რუსთაველი სპორტმა. ჯო ამ დროს ამ მილიონებს ისე ყრით. ამ დროს აი იმ კაცმა ეგერ ხო ხედავთ, ესე იგი 20 და 30 თუ რა ვიცი 100 მილიონი უნდა ისესხოს, რომ ვაგონები იყიდოს, ახალი ვაგონები. რა თუნდა კაცო, ჯო რომელიმე სამეცნიერო ორგანიზაციას კითხა, აირჩიოს როგორ უნდა გავანაწილოს თანხა, რომელიც მაქვს, ბიჭო, ოპტიმალური განაწილების თანხა, ეს ხომ მათემატიკური მეცნიერების ამოცანა არის, ვინმე იცით საერთოდ რა არის სიმპლექს მეთოდი, რა არის ოპტიმალური მართვა, რა არის ბელმანის თეორია, რა არის ოქროს განაწილების თეორია, ან მინიმაქსის თეორია, ან თუნდაც ვექტორული ოპტიმიზაციის თეორია. ხალხო, უამრავი მეცნიერული ნაშრომი დევს იმისათვის, რომ თქვენისთანა ხალხმა ოპტიმალურად მართოს ქვეყანა. მაგრამ ეს უნდა დაეკითხო მათემატიკოსს, უნდა დაეკითხო მეცნიერს და ის აგიხსნით. დაგვეკითხეთ, თქვენ კიდე არაფერი არ გინდათ, ზიხართ იმ კაბინეტებში და აი ჩემი წილი როგორი იქნება და გავიქცე. საიმედო ნოტაზე მინდა დავამთავრო. თითო წუთი გვაქვს. კი, აი საზოგადოება მიცის ყველა კარგი ფეხბურთელის, მეც ვიყავს ფეხბურთი, კარგი მოჭი დავეს თემის და მაგრამ საზოგადოებას მინდა ვთხოვო, რომ დაემახსოვრეთ გვარი. გვარები დავით ყლდიაშვილის, თამარ ფეიქრიშვილის. ესენი არიან კომაროვის სკოლის კურსდამთავრებულები წელს. მე-12 და მე-13 ქართველია, ვინც სოფლიოში პირველმა უნივერსიტეტმა, მას ქვია მასაჩუსეტის ტექნოლოგიური ინსტიტუტმა უნივერსიტეტია, სოფლიოში პირველია კემბრიჯი და ლონდონ იმის ჰარვარდზე ყველა უფრო წინ არის, მიიღეს დაფინანსება $300,000 ოდენობით, წელიწადში 75,000. ასეთი ქართველები მე იმედს გამოთქვამ, მე იმედი არა მაქვს, რომ ბატონები ძინა. სამწუხაროდ არ დიდი იმედი მე არა მაქვს არც ოპოზიციურის, მაგრამ როგორც პიროვნება, რომელიც ვარ მაინც ევროპის ღირებულებაზე ორიენტირებული, მე შევარჩევ იმ პარტიებიდან იმათ, ვინც ევროპაზე ორიენტირებული და მივცემ ჩემი ხმას, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავაგებინოთ მათ შორის ოპოზიციას. არა მარტო ბიზნეს არ აინტერესებს მეცნიერება, არც თქვენ გაინტერესებთ მეცნიერება. მაგრამ რადგანაც თქვენ ხართ, როგორც ლაპარაკობთ, ევროპაზე ორიენტირებული, ევროპა აიძულებს ევროპაზე ორიენტირებულ ხელისუფლებას განავითაროს მეცნიერება. წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ დავრჩებით, ესე იგი, იმ დონეზე, რა დონეზე დღეს ისეთი ჩამორჩენილი მეცნიერულად ქვეყნები. ეს იმპოზე, ბატონო, ვახში, რომ საქართველოს ჯერ შემორჩა სამი მსოფლიოს დონის სკოლა: მათემატიკური მუსხელიშვილი, ბეკუა ფიზიოლოგია, ბერიტაშვილი უზნაძეს განწყობის თეორია. გვერდით არის თურქეთი, რომელსაც არც 85 მილიონი, არც ერთი საერთაშორისო დონის სკოლა არ აქვს. ამიტომ იმეს ვიტოვებ, რომ ეს ახალგაზრდები, ისეთი დრო მოვა საქართველოში, როცა მოვა კოალიციური მთავრობა, მერე ესე იგი მეცნიერებზე ორიენტირებული ხელისუფლება, ეს ახალგაზრდები ისწავლიან ამერიკა ევროპაში, მაგრამ მერე დაბრუნდებიან სამშობლოში, რომ აქ მოახვარონ თავის შრომა და ნიჭი ჩვენ სამშობლოში. აი ბატონო ბახში, მარტივად რომ თქვათ, არც ერთ პოლიტიკურ პარტიას მოქმედი მეცნიერი არ ყავს სიაში. მე ვეკითხები პარლამენტში რომ მოხდებიან, როგორ გადაწყვიტავენ სამეცნიერო საკითხებს და ამბობენ ასეთ რაღაცას: ჩვენ მოვიწევთ ექსპერტებსო. კანონია დასაწერი მეცნიერებაზე და ექსპერტებს მოვიწევ და იმის მიხედვით დავწერო. ეს არის კანონ დარღვევა. სამეცნიერო და განათლების სისტემა იცის მეცნიერმა. ამიტომ ჩვენ არც ერთ პოლიტიკურ პარტიას არ წარმოვადგენთ, ჩვენ არ ვურჭერთ არავის, იმიტომ რომ არც ერთი არ არის ორიენტირებული მეცნიერების განვითარებაზე. ასეთი იყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა. ზოგს მოეწონება, ზოგს არ მოეწონება. ბევრი, მაგრამ მე პასუხისმგებელი ვარ იმაზე, რომ ყველაფერი, რაც ითქვა აქ, ის ითქვა
როგორც სიმართლე, გულით და გონით ჭეშმარიტება და ჩვენ პასუხისგებლები ვართ. ჩვენი სამშობლო სიყვარულის გამო გვთქვით ეს. რა თქმა უნდა და ჩვენ ძალიან რა თქმა უნდა უკმაყოფილო ვართ 12 წლიანი გაცდენილი დროით, რომელიც წაიღო ოცნებამ. ხმარ მოგვიღია ბარონა. ამ შემთხვევაში ეს ოცნება ხელისუფლებაში არ უნდა დარჩეს. მე ასე ვარ დარწმუნებული, იმიტომ რომ არც ერთი მიმართულებით დღეს მხოლოდ კოალიციური პროევროპული ქართული პროევროპული ერთი როცა მიხვდება რომ ხალხი არ აირჩევს, მე სხვანაირად შეხედავს პოლიტიკური პარტია და დაიხვეწება და 5 წლის შემდეგ გაძლიერებული, გამტკიცებული დაბრუნდეს კაცო. დიდი მადლობა. კარგავ ზანდო.